კარგით ახალგაზრდება ბაბა. გავაგრძელოთ ახლა პრაქტიკულზე მუშაობა. ჯერ დავიწყოთ შეკითხვებით დავალებიდან. ფუნქციის ზვარი და უწყვეტობა, ეს თემა უნდა დღეს ამოვწუროთ, ალბათ 1 საათი როგორ მეგვეყოფა ამაზე და შემდეგ საათზე უკვე დავიწყებთ მიმართული წარმოებულის შესაბამისი თავის განხილვას. აბა, კითხვები რა გაქვთ ახლა დავალებიდან პირველ რიგში? რომელი? 2-3 ნომერი. თქვენ დავალებად რა მოგე მე მაგალითები წინაზე სადამდე განვიხილე რა ნომრამდე? 4-მდე, ანუ 3-ის ჩათვლით მქონდა და საწერი, იმიტომ რომ 4-ში რაღაცა ვერ მოვასწარი. ანუ 2-4 ვერ მოვა. ხო, 2-4 არა მაქვს გარჩეული არც ერთი, ხო, 2-4-დან. მე მგონი დავიწყეთ და ვერ მოვასწარი და მეტყვის მოვიწყეთ. 2-3-დან აი კონკრეტულად მითხარით 1-1 ნომერი რომელიც? ნომერი როგორ მოგეთქვით? პირველი 2-3-ის. პირველი ხომ წინაზე გავაკეთე, თქვენთან გავაკეთე პირველი. არ გავაკეთე? აბა ნახეთ. ეხლა სხვა გავარჩიოთ, იმიტომ ეს გაკეთებული მაქვს. აბა ერთი ჩაიხედეთ მე როგორც იმაში დავალების იმაში წინაზე მე გავარჩიე პირველი. მაშინ მესამე. მესამე კარგი გავაკეთე. იმეს ორჯერ ერთ დეგვი მაგალითი რა გვინდა ის თანაჩანაწერები თქვენ ინახავთ ამ ჩანაწერებს ახალგაზრდებო გააქვთ თუ როუში იწერ თუ როგორ აკეთებ აბა ხო და იქ გადახედეთ გაკეთებული მე პირველი იმ ნომრიდან პირველს გავაკეთებდი ცხადია პირველი გაკეთებულია და ხო აი ეს ახლა მესამე არის ასეთი XY მისრაფის 00 წერტილისკენ XY კვადრატი X კვადრატს პლუს Y კვადრატი. მე როდესაც თქვენ გიხსნით ორ მაგიზღურის შესახებ მაგალითებს, ჯერ თეორიული ნაწილში როცა საუბრობდი ამის შესახებ, თქვი რომ ზღვარი განიხილება, რას ნიშნავს ზღვარი, რომ არსებობს ორ მაგიზღვარი, რომ ნებისმიერი მიმართულებით, რა მიმართულებითაც არ უნდა მოძრაობდეს ეს წერტილი, აი ამ წერტილისაკენ ყველანაირი მიმართულებები, ძვრები, კერძო ძვრები უნდა გამოდიოდეს ერთ და იგივე. აბისი შემოწმების, გადამოწმების, ასე ვთქვათ, ყველაზე ერთ-ერთი კარგი გზა არის გამოყენება პოლარული კოორდინატების. და ახლა მე გამოვიყენებ ის მაგალითი, რომელიც წინაზეც გაგირჩიეთ, პოლარული კოორდინატებით იყო, პოლარული კოორდინატები აგესენ და მათი გამოყენებით გავაკეთეთ და ახლაც გავარჩევ აი ამას პოლარული კოორდინატების საშუალებით. ესე იგი, გადავდივართ პოლარულ კოორდინატებზე, რა არის შეგახსენებთ X-ი ამ დროს არის რო კოსინუს ფი. Y-ი არის რო სინუს ფი. XY წერტილი მისრაფის 00 წერტილისკენ ეს ნიშნავს, რომ რო მისრაფის 0-ისკენ ხოლო ფი კუთხე ნებისმიერია იცვლება 0-დან 2-მდე საზღვრებში. აი ჩვენ ამ პირობებში, როცა ფი იცვლება 0-დან 2-მდე ნებისმიერად და როცა მისრაფის 0-ისკენ თუ ვაჩვენებთ, რომ ეს ზღვარი არსებობს, ეს იქნება ორ მაგი ზღვარი, რომელსაც ჩვენ ახლა ვეძებთ. ამიტომ გადავდივარ ესე იგი ზღვარზე პოლარულ კოორდინატებში, რო მისრაფის 0-ისკენ. ჩავსვათ X-ის ადგილას რო კოსინუს ფი. Y-ის ადგილას რო კვადრატ სინუს კვადრატ ფი. ქვემოთ იქნება რო კვადრატი გავაკეთე ჩხელებს გარეთ, ჩხელებში რჩება კოსინუს კვადრატ ფი, სინუს კვადრატ ფი. ეს უდრის ლიმეს რო მისრაფის 0-ისკენ. რო კუბი რო კვადრატთან შეიკვეცება რო რჩება და ეს 1-ია, კოსინუს კვადრატი პლუს სინუს კვადრატ ფი. და აქ რჩება რო გამრავლებული კოსინუს ფიზე და სინუს კვადრატ ფიზე. ყველა ამ მაგალითში ახალგაზრდებო, რომელიც ამ ნომერშია, პირველი იქნება ეს მესამე თუ მეოთხე. იდეა არის ასეთი, ამ მაგალითებში მიიღება გამოსახულება, რომელშიც რჩება ბოლო ეტაპზე რო,
რომელიც ნულისკენ მიისწრაფის და რჩება და ასევე მრავლდება გამოსახულებაზე, რომელიც არის დამოკიდებული ტრიგონომეტრიული ნაწილი, ასე ვთქვა, დამოკიდებულია ფი კუთხეზე. ფი იცვლება ნებისმიერად 0-დან 2-მდე საზღვრებში, ანუ მიმართულებებს განსაზღვრავს ფი, როგორი წირის გასვლა მიისწრაფის რო ნულისკენ, ეს წერტილი ნულისკენ, XY წერტილი 00 წერტილისკენ შეიძლება წრფის გასვლა მიდიოდეს, ამ დროს ფი ფიქსირებული კუთხეა რაღაც ნულსა და ორფერ შორის. შეიძლება პარაბოლას გასვლაზე, შეიძლება სპირალურად, ამ დროს ფი იცვლება 0-დან 2-მდე პერიოდულად მერყეობს, ასე ვთქვა, იცვლება. ასე რომ ფი როგორიც არ უნდა იყოს, ჩვენ უნდა დავადასტუროთ, რომ ეს ზღვარი არსებობს, როცა რომ ისრაფის ნულისკენ. ეს შესაძლებელია, თუკი შევამჩნევთ, რომ ეს გამოსახულება ტრიგონომეტრიული არის შემოსაზღვრული, ის რაღაც სიდიდეზე დიდი არ ხდება არასოდეს. თუ ამას შევამჩნევთ, რომ როდესაც მიისრაფის ნულისკენ, ეს ზღვარი ყოველთვის იარსებებს ნულის ტოლი. აბა ეხლა დავაკვირდეთ, ეს გამოსახულება არის თუ არა შემოსაზღვრული, რა თქმა უნდა, კოსინუს ფი არის მინუს 1-სა და 1 შორის, შეიძლება იყოს მაქსიმუმ სინუს კვადრატ ფი 0-სა და 1 შორის არის. ეს გამოსახულება, ამიტომ მინუს 1-სა და 1 შორის იქნება ყოველთვის შემოსაზღვრულია. როცა გამოსახულება შემოსაზღვრულია, რომელიც მრავლდება ნულისკენ მიმავალზე, ასე ვთქვათ, იმ ცვლაძე, რომელიც ნულისკენ მიისრაფის, უსასრულოდ მცირე ქვია ამ შემთხვევაში, როს რომელიც ვარი ნულია, ხო, უსასრულოდ მცირეს ნამრავლი შემოსაზღვრულზე, ყოველთვის უსასრულოდ მცირე, ამ პასუხი არის 0. ამ ნულის დასადასტურებლად უნდა შეამჩნიოთ, რომ ეს სიდიდე არის შემოსაზღვრული, ეს ტრიგონომეტრიული ნაწილი არის შემოსაზღვრული. თუ აღმოჩნდება, რომ პასუხი ერთი და იგივე რაღაც რიცხვი, ამ შემთხვევაში 0-ა თუ 5 თუ 7, ამას კი არ აქვს მნიშვნელობა. მნიშვნელობა აქვს იმას, რომ პასუხი არის კონკრეტული ერთი რიცხვი, რომელიც ფის მიხედვით არ იცვლება, ფი რაც გინდა იყოს. როგორც გინდა შეარჩიეთ ფი, ყოველთვის ზღვარი, როცა რომ ისრაფის ნულისკენ არის ნულის ტოლი. ხო, რაღაც კონკრეტული რიცხვი, ეს ნიშნავს, რომ ორმაგი ზღვარი არსებობს. თუ აღმოვაჩენთ, რომ აი აქ მიღებული სიდიდე სხვადასხვა ფი კუთხეებისათვის, სხვადასხვა ზღვრებს იძლევა აქ, კონკრეტული მიმართულებით ფი, თქვათ, პი მე-4-ი ან პი მე-3-ია, ეს ზღვარი სხვადასხვა რიცხვი გამოდის. ეს უკვე იმის ნიშანია, რომ კერძო ზღვრები განსხვავებული, ანუ ორმაგი ზღვარი არ არსებობს. გესმით? და თუ ეს სიდიდე ერთი და იგივე გამოდის ფი, როგორიც გინდა იყოს ამ პირობებში, როცა რომ ისრაფის ნულისკენ, თუ ერთი და იგივე რიცხვი, მაგრამ ეს ნული იქნება თუ რაიმე სხვა არ აქვს ამას არსებითი მნიშვნელობა, თუ ის ერთი და იგივე გამოდის, მაშინ ეს ორმაგი ზღვარი არსებობს იმ კონკრეტული რიცხვის ტოლი. გავიგეთ, ამ შემთხვევაში ეს ზღვარი არსებობს, პასუხი არის. აბა თუ რამე გაუგებარი დარჩა, რამე დეტალი აი ამ შეჯობაში, თქვენ რა თქმა უნდა წერის დროს, ეხლა ამ რაც ახსენე ამ ყველაფერს კი არ დაწერთ, უბრალოდ აღნიშნავთ, რომ ეს ზღვარი უდრის ნულს, აქ მიაწერთ ფიზი არ არის დამოკიდებული, პასუხი ნულია. როგორიც გინდა იყოს ფი, ესე იგი ზღვარი ნულია. ეს არის ორმაგი ზღვარი. პრინციპში როცა მიაწეროთ ეს ჩანაწერი უკვე ამაზე მიუთითებს. აი რა შეეხება მე შემდეგ გავარჩევ ნიმუშებს, როცა ეს ორმაგი ზღვარი არ არსებობს, იმას შეიძლება ახსნა. რატომ არ არსებობს? ანუ უნდა მოიძიოთ ორი განსხვავებული კერძო ზღვარი. აბა კითხვა თუ არის რამე ამ შეხედულებაში? მე მაქვს ისე ზოგადად კითხვა მაქვს, იმიტომ რომ ანუ ეს სამ განზომილებაში და ოთხ განზომილებაში იყოს პოლარულში ვერ გადავიყო ან? არა, მე ადრეც მკითხეს ეს, არ ვიცი, არ მახსოვს ვინ კითხა. საქმე იმაშია, რომ პოლარული კოორდინატები, ეს არის ორგანზომილებიანი შემთხვევა. ორი ცვლადის გარდაქმნა პოლარულ კოორდინატებში ახალ ორ ცვლადად. X-ი და Y-ი გარდაიქმნა როდ და ფიდ. ცვლადის გარდაქმნა ორგანზომილებიან შემთხვევაში. სამგანზომილებიან შემთხვევაში არსებობს განზოგადება პოლარული კოორდინატების, სფერული კოორდინატები. სფერული კოორდინატების გამოყენება, ეს დათო ნეფარიძე არის ახლა კითხვა, ვინც დასვა, აი დათო, შენ გადიხარ ანალიზის სამს და იქ ინტეგრალებში ნახავ სფერული კოორდინატები ბოლო ნაწილშია, ეგ ჯერად ინტეგრალებში სფერული კოორდინატები როგორ გამოიყენება. რა შეეხება აი ამ ზღვრებში, სამგანზომილებიან შემთხვევაში ჩვენ არ გამოვიყენებთ, სამგანზომილებიან ზღვრები არ აგვაქვს საერთო დავლებებში და სფერული კოორდინატებს იქ არ ვიყენებთ ჩვენ. სფერული კოორდინატები ძირითადად გამოიყენება სამგანზომილებიან შემთხვევაში ინტეგრალების დათვლის დროს. ამას ნახავ, აი ზედაპირული ინტეგრალები რომ გექნება პირველი და მეორე გვარის, იქ შეიძლება აქტივდეს, იქ დავალებებში თქვენ გააქვთ, იქ პრაქტიკულში მათემატიკოსების პრაქტიკულ დავალებებში არის ეგ სფერული კოორდინატებიც ერთი ორ მაგალითში, სადაც გამოყენება არის საჭირო.
იახლა ნახავთ მაგას, რომელიც არის განზოგადება პოლარული კოორდინატებისგან. პოლარული კოორდინატები არის ორგანზომილებიან შემთხვევა, სამგანზომილებიანში ის არ არსებობს. მისი განზოგადება ანალოგი არის სფერული კოორდინატი. აი მე მაინც გეტყვი ახლა რადგან კითხვა ხშირად. არ ვიცი წინაზეც იგივე კითხვა დამისვეს და ესე გაინტერესებს ეს საკითხი. აი სამგანზომილებიანი შემთხვევაში აი წერტილი თუ აქ არის, რა არის ეს სამი ახალი კოორდინატი? ერთი არის ისე რომ ანძილი სათავემდე და როს გარდა ორი კუთხე შემოდის. ერთი არის კუთხე, აი ამ წერტილს თუ დააგეგმილები x, y, z სიბრტყეში, მერე აი ეს გეგმილები ღერძებზე და ამას შეერთებ. ეს x ღერძია. აი ამ რადიუს ვექტორის გეგმილი x, y, z სიბრტყეში არის ეს. აი ეს კუთხე არის. ერთი φ და მეორე კუთხე არის ამის მიერ z ღერძთან შედგენილი, აი ეს არის თეტა. თეტა და φ. აი ამ ორი კუთხით გამოისახება, ახლა აი შენ თვითონ შეგიძლია გააკეთო, თქვა x, y, z წერტილი გაქვს და ჩაწერო x, y და z აი ამ როთი ეს მანძილი და φ და თეტა კუთხეები. აი მაგალითად x-ი რა გამოვა? ჯერ უნდა ვიპოვოთ რო გამრავლებული cos ეს თეტა ხო არის? ეს იქნება 90- თეტა, cos 90- თეტა, ეს რო ვიპოვოთ, ეს არის ρ sin თეტა. მერე მისი კოსინუსი, რო სინუს თეტა კოსინუს φ. ეს არის x. რო სინუს თეტა სინუს φ იქნება y და რო კოსინუს თეტა იქნება z. აი მას ქვია სფერული კოორდინატები და ის გამოიყენება ძირითადად ინტეგრალების დათვლის დროს და ასევე ბევრ სხვა საკითხში, აი ფიზიკაში, მთელ რიგ საკითხებში განიხილება სფერული კოორდინატები. კარგით, კიდევ სხვა კითხვა რა არის? ამ მაგალითთან უშუალოდ დაკავშირებით. არაფერი. მაშინ შემდეგი ნომრიდან 2-4 ნომრიდან საინტერესო მაგალითებს 2-4-დან კიდევ ერთხელ ხაზს გასმით. თქვენ მე ორი ჯგუფი მყავს წინაშაბათს და ერთში მე მახსოვს სადღაც ვიმუშავე და თქვენ თან მქონდა თუ არა ნამუშევარი 2-4 ნომრიდან რომელიმეზე? კი, პირველ მაგალითზე ვიმუშავეთ. 2-4 ნომრის? ა, პირველი? ა, პირველი, რომელშიც ვაჩვენე რომ ორმაგი ზღვარი არ არსებობს. კარგი. ეს ფიზე რა იყო დამოკიდებული? კი ბატონო, აი ახლა საინტერესო მეორე მაგალითი გაქვს. ა, იქ პირდაპირ ჩანდა აშკარად რომ ფიზე იყო პასუხი დამოკიდებული. აი მეორე მაგალითში ეს უფრო შედიხმულია, მეორე, მესამე, მეოთხეში. ამიტომ ახლა მეტი ყურადღება აქეთ. მეორე ნომერი 2-4 ნომრის. x, y წერტილი მისრაფის 00 წერტილისკენ ზღვარი ორმაგი ასეთი ფუნქციიდან x კვადრატ y კვადრატი განმეორებითი ზღვრები როგორც ნახეთ უფრო ადვილი დასათვლელია იმიტომ რომ ერთი ცვლადი შემთხვევას ეფუძნება ეს წინაზე მქონდა ის 2-2 ნომერი იყო ხო 2-2 ნომერში ეს გახსოვდეთ არ დაივიწყოთ იმიტომ რომ ბილეთებში ხო ერთი სიტყვით გამოცდაზე ახალგაზრდებო როგორც მე მაქვს ამ ეტაპზე ინფორმაცია სადღაც ბოლო ეტაპზე რა ფორმით იქნება ჯერ კიდევ დასასრულებელია შეიძლება გარკვეული პირობებში ცხადი სახით მოხდეს ეს ჩვეულებრივი გამოცდის ჩატარება რა როგორი სიტუაცია გვექნება ქვეყანაში ეს იმაზეა დამოკიდებული როცა სემესტრი დასრულდება რა შეიძლება დავალებებს ესეც აი სადღაც სემესტრის ბოლოსკენ შეიძლება ბოლო კვირა არ იყოს და ბოლოს წინაკვირები იყოს. ამაზეც შევთანხმდებით რა ფორმით შეიძლება 20 კულიანი მათიკულის ფარგლებში დასრება აქტიურობა აი ჩართვებით შეგიძლია ის ათიკულა ამოწუროთ 1-2 ჩართვით თქვენ შეგიძლია ამიტომ იაქტიურეთ. აი მეორე ნაწილში მოგცემთ ამის საშუალებას შესვენების მერე. x კვადრატ y კვადრატი x კვადრატ y კვადრატი მინუს x ნორმა პლუს y-ის ნორმა. რამოდენიმე სტუდენტი ვინც ხშირად სვამს კითხვებს, მე ეს გვარები ვიცი, გვცნობთ კიდე ზოგიერთს და გიცნობთ ისინი წადი ამ აქტიურობაში პირდაპირ ავტომატურად მივცემ იმათ ათქულას. დანარჩენი ახლა იშვიათად ვისაც ხედავ, რაღაც ნაწილი საერთოდ არ ესრება ხოლმე ალბათ ამ ლექცია პრაქტიკულებს, არ ვიცი. იმათ მოუწევთ ჩართვა რომ დაადასტურონ რაღაც წარმოდგენები თავიანთი ამ საკითხებში. კარგით, ერთი სიტყვით აი გვაქვს ასეთი ზღვარი დასათვლელი. ახლა გამოვიყენოთ ეს ზღვარი ორმაგი არ არსებობს. ეს სათაურშივე გვეუბნებიან რომ აჩვენეთ რომ არ არსებობს, გამოვიყენოთ უნდა პოლარული კოორდინატები. პოლარული კოორდინატები დაგვეხმარება იმ მიმართულებების მოძიებაში, რა მიმართულებებითაც კერძო ზღვრები იქნება განსხვავებული. ამიტომ ავიღოთ ჩავსვათ x-ი და y-ი, რო cos φ, რო sin φ, ლიმეს
რომის ძრაფის ნულისკენ გვექნება. აქ იქნება რო კვადრატ კოსინუს კვადრატ ფი სინუს კვადრატ ფი. შევაფარდოთ x კვადრატ y კვადრატი, ეს არის რო რო მეოთხე კოსინუს კვადრატ ფი სინუს კვადრატ ფი მინუს რო გავაქვს ჩხილებს გარეთ კოსინუს ფი მოდულში და მინუს სინუს ფი მოდულში. ეს უდრის. უდრის. ხო, ეხლა პირველ ეტაპზე აქ რო კვადრატი უკაცრავად, აი აქ რო ხარისხად 4 უნდა იყოს. რო ხარისხად 4. აქ კიდე რო კვადრატია x კვადრატს ექნება რო კვადრატ y კვადრატს. აი ეს რო გავაკ ჩხილებს გარეთ შეიკვეცება. იმეს დავწეროთ საბოლოო სახით, რასაც მივიღებ რომის რაფის ნულისკენ. აქ ექნება რო კუბ კოსინუს კვადრატ ფი სინუს კვადრატ ფი. შევაფარდოთ რო კუბ კოსინუს კვადრატ ფი სინუს კვადრატ ფი მინუს კოსინუს ფი მოდულში მინუს სინუს ფი მოდულში. ეს უდრის. ეხლა რა შეასახმე ახალგაზრდებო? აი ეს აღნიშნოთ 10. ეს იდე. ეხლა დავაკვირდეთ. აქ რომ ისრაფის ნულისკენ, ცხადია მრიცხველი წავა ნულისკენ. ნიშნელი აი ეს წევრი წავა ნულისკენ. და რჩება ეს სიდიდე ნიშნულში ფიქსირებულია ფის მიხედვით ეს. ფი შეიძლება იცვლებოდეს, მაგრამ როს მიხედვით, როს მიმართ ეს ფიქსირებულია. ფიზე დამოკიდებული რაღაც სიდი. თუ ეს არანულოვანი რიცხვია, რადგან ეს ნულია და ეს ნულია, ნული გაყოფილი არანულოვანზე ზღვარში იქნება ეს ხადია ნული. ამიტომ ფი კუთხეს ისე თუ შევარჩევ, რომ ეს იყოს არანულოვანი, ეს ზღვარი გამოვა, ანუ კერძო ზღვარი ამ შემთხვევაში, ფი კუთხის შერჩევით კერძო ზღვარს ვიღებ, კერძო ზღვარი გამოვა ნულის ტოლი. მაგრამ ხომ შეიძლება ფი ისე შევარჩიო, რომ აი ეს სიდიდე ნული იყოს. აი მაგალითად π4-ს ვავიღებ, კოსინუსი π4-ზე და სინუსი π4-ზე არის ტოლი. ეს სიდიდე იქნება ნულის ტოლი. და შესაბამისად ესენი ერთი და იგივე რადგან არის შეიკვეცება და უკვე ზღვარს ერთს მივიღებ. ამიტომ ამრიგად მე ვხედავ, რომ ორი კერძო ზღვარი სულ მცირე, ორი კერძო ზღვარი აქ მაქვს. ნული და 1. აი მოდით, ეს უკვე საკმარისია იმის სათქმელად, რომ ეს ორმაგი ზღვარი არ არსებობს. ახლა როგორ დავადასტუროთ ეს ფაქტი? აი თქვენ როგორ უნდა ჩაწეროთ აი ამ ეტაპის მერე ეს ზღვარი 10 ხო აღნიშნე. ახლა ვამბობ, ფი ავიღე მაგალითად π4. ორი მიმართულების შერჩევა არის საკმარი, რომელზეც კერძო ზღვრები იქნება განსხვავებული. საკმე იმაშია, რომ ასეთი მსჯელობა არ გამოდგება იმ შემთხვევაში, როდესაც ზღვარი არსებობს. იმიტომ რომ ზღვარი თუ არსებობს, მარტო ორი მიმართულების შემოწმება არ კმარა. ყველანაირი მიმართულებებით უნდა იყოს ერთი და იგივე. ამიტომ იქ საჭიროა ზოგადი მსჯელობა, რომ ფი კუთხეზე არ არის დამოკიდებული ზღვარი, რომ ის ერთი და იგივეა, როგორც წინა შემთხვევაში მაგალითში გავაკეთე. ხოლო როცა ორმაგი ზღვარი არ არსებობს, აქ ორი მიმართულება საკმარისია. ეხლა მე ავიღებ ფი π4-ს და ფი π3-ს. რა ნიშნით შევარჩი ეს ორი კუთხე? პირველი კუთხის შემთხვევაში π4-ის დროს აი ეს გამოსახულება არის ნული. იმიტომ რომ კოსინუსი π4-ზე და სინუსი ორივე არის ფესვი ორი ორთან და სხვაობა ნულია. ხოლო მეორე კუთხე π3-ი შევარჩი, ავიღე ერთ-ერთი, უამრავია, მაგრამ ერთ-ერთი ავიღე. ისეთი რომ ეს არ იყოს ნული. π3-ზე არ უდრიან ეს ერთმანეთს, ეს ნულისაგან განსხვავებული რიცხვია. ეხლა რა ხდება? π4-ზე რადგან ეს ნულია, ეს გაქრება, ეს რაღაც რიცხვებია π4-ის ჩასმით რაც მიიღება, მაგრამ რო კუბები იკვეცება, ესენი ერთნაირია შეიკვეცება, რაც გინდა იყოს. და ერთი მიიღება პასუხი. ამრიგად აუდრის ერთს.
ხოლო როცა პი მე3-ია, ეს არანულოვანი რიცხვი, ესენი ნულებია, რო რადგან მიდის ნულისკენ შემოსაზღვრული ნაწილია ეს, რო ნულისკენ მიდის ეს განულდება ზღვარში, ესეც განულდება, იმიტომ ეს შემოსაზღვრულია ფის მიმართ, ფი რაც გინდა იყოს. შემოსაზღვრული კი არა, ფი ხო კონკრეტული ავიგე პი მე3 ამ შემთხვევაში. კონკრეტული რიცხვია ეს, რადგან კონკრეტული ავიგე ფი, კონკრეტული რიცხვია, რო ნულისკენ მიდის, ორივე განულდება ზღვარში. და პასუხი იქნება 0 გაყოფილი არანულოვანზე 0 აუდრის. აი ეს ორი კერძო ზღვარი აქედან გამომდინარეობს, რომ ორმაგი ზღვარი, ორმაგი. აქ სხვათა შორის იმისი წერის საშუალებაც არის. აი აქ. არ არსებობს, აი ახლა აქ მივაწერ. არ სე ოპს ეს ორმაგი ზღვარი არ არსებობს. გავიგე. აა უდრის ერთზეგ როგორ მივიღეთ კიდე რომ გავიმეო. იმიოთ, აბა მოდი ერთად ვიმსჯელოთ. ასე დროს თქვენ უნდა დამეხმაროთ ხოლმე, ერთად ვიმსჯელოთ. აბა შენ თვითონ დაიწყე მსჯელობა. ფი ჩასვი პი მე4-ით. ჯერ მითხარი აი ამ წევრის შესახებ, რა მოხდება? აი ამ. ნული გახდება. ნული გახდება, რატომ? იმიტომ ესენი ტოლია, ხო? ეხლა აქ ეს ხო რაღაც რიცხვი იქნება პი მე4-ით რომ ჩასვა. არანულოვანი რაღაც ეს. დიახ. ესეც. რო ხომ ისრაფის ნულისკენ ეს ზღვარი როგორ უნდა დათვალო? წარმოიდგინე, რომ იგივე x, x კუბი, უნიშნაშიც x კუბი, ზღვარში როგორ დათვლი, აბა? რა კუბზე შეკვეცეთ? შეიკვეცება პირდაპირ. ესენი ცხუ ერთი და იგივე რიცხვებია, ნახე, ზუსტად ერთი და იგივე, ესენი შეიკვეცება, რას მიიღებს ზღვარს? ერთს. ხო, აი, იმიტომ წერია აქ ერთი. გავიგეთ, ხო? და ეს ნული რატომ არის მიღებული, აბა ახსენი ეს პარე? ის რო არანულოვანია. ეს არანულოვანია, აი ეს. და ეს ორივე ნულისკენ მიისრაფის და ნული გაყოფილი რაღაც არიცხზე, აი პი მე3-ში რომ ჩასვა, დათვლა არ არის საჭირო ახლა, იმიტომ რომ რაღაც არანულოვანი რიცხვი იქნება და ნულს რომ გაყოფი, ვთქვათ, ფესვი 3-ია თუ რა არის, ვთქვათ, სიტყვაზე ვამბობ, მივიღებ ნულს. გავიგეთ? კარგი. ეხლა აქ საინტერესო არის მესამე მაგალითი, იმასაც გავარჩევ. აქ ცოტა სხვა სიტუაციაა და ამიტომ. ამ მაგალითთან დაკავშირებით კითხები თუ არამე, აბა გისმენთ კიდევ? ეხლა მესამე მაგალითი არის ასეთი. ლიმეს XY მიისრაფის უსასრულობისკენ რას ნიშნავს? ორივე კოორდინატი ერთმანეთისგან დამოუკიდებლად მიისრაფის უსასრულობისკენ. ასეთი x კუბი მეოთხე ხარისხში. აი ასეთი ორმაგი ზღვარი გვაქვს. ახალგაზრდებო, აქ არის განსხვავებული. მიაქციეთ ყურადღება განსხვავებული შემთხვევა. მიაქციეთ ყურადღება, რომ იმ მაგალითებში ყველგან XY მიისრაფის 0-0-ისკენ. ერთ-ერთმა სტუდენტმა წინა შაბათს მკითხა, რომ მაინც და მაინც 0-0-ისკენ რატომ? ხომ არ შეიძლება სხვა წერტილისკენ? რა თქმა უნდა, შეიძლება, მაგრამ ცვლადის გარდაქმნით მე აღიხსენით მაშინ, რომ 0-0 წერტილზე დაიყვანება. შლადის გარდაქმნით მაინც საქმე და ამიტომ ტიპიური შემთხვევა, ტიპური, აი ფუნდამენტური შემთხვევა არის, როცა წერტილი მიისრაფის 0-0-ისკენ და ეს მაგალითები ყველა 0-0 წერტილს ეხება, ეს ღრებია თუ განმეორებული ღრები. მაგრამ აქ არის აი სხვა შემთხვევა კიდე, უსასრულობის შემთხვევა, როცა XY მიისრაფის უსასრულობისკენ. ორივე კოორდინატი ერთმანეთისგან დამოუკიდებლად იზრდება უსასრულობისკენ, ხო? ამ შემთხვევაში იქ უსასრულობები პლუსასრულობას ნიშნავს, უნდა იყოს პლუსასრულობა, აი ამ შემთხვევაში ზია საუბარი. დიახ. აქ როგორ უნდა მოიქცეთ? გამოვიყენოთ თუ არა პოლარული კოორდინატები? შეგვიძლია გამოვიყენოთ, უბრალოდ ვიცოდეთ, რომ პოლარული კოორდინატებში მაშინ რო უნდა მიისრაფოთ ეს უსასრულობისკენ. ფი კუთხე ისევ ნებისმიერად შეიძლება იყოს. მაგრამ ისე თუ XY მიისრაფის პლუსასრულობისკენ, რო აუცილებლად მიდის პლუსასრულობისკენ. რო ეს მან მოდული მანძილი წერტილიდან სათავეთ. მაგრამ მეორე სხვრი ისიც უნდა გქონდეთ ქვედოლობაში, აქ ეს არსებით როლს არ შეასრულებს ამ მაგალითში, მაგრამ აიც რო თუ მიდის უსასრულობისკენ, შებრუნებით არ არის სამართლიანი.
XY როტუ უსასრულობისკენ მიდის, შეიძლება XY საზოგადოდ არ მიდიოდეს, ორივე კოორდინატი არ მიდიოდეს პლუსასრულობისკენ. მაგალითად, როდესაც ღერძების გასული მოძრაობს ერთი. აი მაგალითად, წერტილი თუ ასე მოძრაობს X-ის პარალელურად. მაშინ Y მუდმივია, ან შეიძლება ასე ზიგზაგით. Y მუდმივია, ან Y რაღაც საზურებში იცვლება, არ მიდის უსასრულობისკენ, მაგრამ X-ი მიისრაფის უსასრულობისკენ. ამ დროს რომ მაინც უსასრულობისკენ მიდის, იმიტომ რომ წერტილიდან სათავემდე მანძილი იზრდება, ხო, ასე იზრდება. ანუ შებრუნებით არ არისო. თუ XY მიისრაფის პლუსასრულობისკენ, რო აუცილებლად მიდის პლუსასრულობისკენ, მაგრამ აი თუ რომ მიდის პლუსასრულობისკენ, ეგ არ ნიშნავს, რომ XY ორივე კოორდინატი მიდის პლუსასრულობისკენ. შეიძლება ერთი მიდიოდეს და მეორე არ. ეს ხედულობაში კონდეს, ანუ ეს და ეს არ არის ტოლფას. 0-0 წერტილში ცხადია, თუ წერტილი მიდის 0-0-ისკენ, ორივე კოორდინატი მიისრაფის აუცილებლად მიისკენ. ეს 0-0 შემთხვევაში ტოლფასია, მაგრამ აქ არ არის ეს ტოლფასი. ესე იგი, რო მიისრაფს. თუმცა, რადგან ჩვენ გვაქვს XY მიისრაფის პლუსასრულობისკენ, რო აუცილებლად მიდის პლუსასრულობისკენ, ეს გვაქვს უკვე გარანტირებულად. აქედან ეს გამომდინარეობს აუცილებლად, ამას ვიყენებთ ახლა მაგალითში. ესე იგი, გადავდივართ პოლარულ კოორდინატებზე, რო როცა მიისრაფის უსასრულობისკენ და ფი კუთხე ნებისმიერად უნდა იცვლებოდეს, ოღონდ არა ღერძების პარალელურად, იმიტომ რომ როგორც გითხარით, ორივე კოორდინატი უსასრულობისკენ უნდა მიდიოდეს. ესე იგი, ავიღოთ რო მიდის უსასრულობისკენ. აქ არის რო კუბი გავაკეთე ფრჩხილებს გარე, ფრჩხილებში რჩება კოსინუს ფი მოდულში კუბში პლუს სინუს ფი მოდულში კუბში. შევაფარდოთ ეს 1 მინუს რო ხარისხად 4 გავაკეთე ფრჩხილებს გარე კოსინუს ფი მინუს სინუს ფი მეოთხე ხარისხში. ეს აღნიშნოთ 10 ეს სვარ. ახლა შევისწავლოთ ა რა შეიძლება იყოს. აქაც ახალგაზრდებო, როგორ წინა მაგალითში, ალბათ საყურადღებო უნდა იყოს ეს სიდიდე არის 0 თუ არ არის. იმიტომ რომ თუ ეს 0-ია, ეს საერთოდ გაქრება და მნიშვნელი 1-ია მაგ დროს და მარტივდება ეს გამოსახულება და სხვა შედეგი გვექნება და თუ ეს არანულოვანია, მაშინ სხვა მსჯელობა გვჭირდება. ამიტომ აქაც აქცენტი გავაკეთოთ ფი კუთხის შერჩევაზე, პი მეოთხედი. ეს არის ის შემთხვევა, როდესაც ეს ნახეთ, პი მეოთხედი, აი ეს მიმართულება. აი ამ მიმართულებით ორივე კოორდინატი უსასრულობისკენ მიდის, წერტილი ასე მოძრაობს უსასრულობისკენ. და მეორე არის ფი არის ვთქვათ პი მესამედი. მეორე კუთხე როგორ ავარჩიე? პი მესამედი შეიძლება პი მეექვსედი, ან სხვა რაიმე პი მეშვიდედი, პი მეათედი, უბრალოდ ავარჩიოთ ისე რომ გარანტირებულად ვიცოდები მას არანულოვანი. პი მესამედზე კოსინუსი პი მესამედზე 1 მეორე ეს ფესვის 3-თან და არანულოვანი რიცხვი ეს ხო. ნახოთ პირველ შემთხვევაში პი მეოთხედის დროს აზვარი რა გამოდის? არასდროს. დავთვალოთ აბა შეხედეთ ეს 0-ია. პი მეოთხედზე კოსინუსი პი მეოთხედზე ფესვი 2-2-თან, სინუსი პი მეოთხედზე ფესვი 2-2-თან, სხვაობა არის 0. ეს გაქრა საერთოდ განურდა. ნიშნელი 1-იანი აღარ გვექნება ნიშნელი. აქ რომ ჩაიწერება ასევე პი მეოთხედი, ეს რაღაც რიცხვია, ესეც რაღაც რიცხვია კონკრეტული. დადებითი რიცხვია და რომ მიდის პლუსასრულობისკენ. საითკენ წავა ეს ხვარი? აბა მითხარით თქვენ თვითონ ერთ-ერთმა პლუსასრულობა. ხადია, პლუსასრულობა იქნება ეს. ახლა მეორე შემთხვევა. ახალგაზრდებო, ნახეთ, ეს შემთხვევა უკვე საკმარისი ემი სათქმელად ეს პი მეოთხედი რო ეს ორმაგი ზღარი არ არსებობს. იმიტომ რომ მე უკვე რაღაც მიმართულება დავინახე, რომელი მიმართულებითაც ზღარი არის უსასრულობა. სასრული რიცხვი არ არსებობს. ახლა სხვა კითხვა ჩდება. ყველანაირი მიმართულებებით იქნებ ზღვარი უსასრულობა. თუ ყველანაირი მიმართულებით უსასრულობა, მაშინ დავწერო მე ზღვარი უდრის პლუსასრულობას. ესეც არსებობის თვალსაზრისით რაღაც კონკრეტული შემთხვევაა.
მე ნათქვამი მაქვს, რომ ზვარი თავის დროზე კალკულუზე ხაზგასმით, აი ეს რომ კარგად გახსოვდეთ, სამი ძირითადი შემთხვევა, როცა ზღვის არსებობის თვალსაზრისით სასრული რიცხვი, ზვარი, სასრული რიცხვი რაღაც არიცხვი, რაღაცა სახის უსასრულობა პლუს ან მინუს უსასრულობა, ეს მეორე შემთხვევა, ან ნებისმიერ ნიშნად უსასრულობა, და მესამე არანაირი ზვარი. ასეთ ზვარი დავს, არანაირი ზვარი. ეს სამი შემთხვევა პრინციპულად განსხვავებულია. სასრული რიცხვი ამ დროს კრებადი ქვია ფუნქციას, უსასრულობა რომელიმე სახისაა, განშლადი უსასრულობისკენ ვეძახით და არანაირი ზღვარი როცა არ არსებობს განშლადი, ხო? აი აქაც ახლა ასე უნდა შევხედოთ საკითხს. მე ახლა ერთი მიმართულება დავაფიქსირე, როცა ზღვარი არის პლუსასრულობა. თუ სხვანაირი მიმართულებებითაც ზღვარი ასია, მაშინ უნდა აღვნიშნო, რომ ეს ზღვარი ყოფილა პლუსასრულობა საზღვარი. მაგრამ არა, ასე არ იქნება. ეხლა მე სხვა მიმართულებით ზღვარიცს მივიღებ ზღვარს. და ეს უკვე იმის სათქმელად გამოდგება, რომ ზღვარი საზოგადოდ არანაირი არ არსებობს, იმიტომ კერძო ზღვრები ზოგი არსებობს, ზოგი უსასრულობა. ანუ ერთი კონკრეტული ზღვარი არ არსებობს. ნახოთ ეხლა ეს. აბა პიმესამედი რომ ჩავსვათ, ვიმსჯელოთ, ეს არანულოვანი რიცხვია. ესეც არანულოვანი რიცხვი. ამ შემთხვევაში ზღვრის დათვლისას ჩვენ უნდა გამოვიყენოთ პოლინომების შეფარდებაში ზღვრის დათვლის წესი. აი ეს წარმოიდგინეთ x-ია, ხო, x კუბი და x ხარისხად 4. როგორი ითვლიდით ორი პოლინომი? მინუს უსასრულობა არის. როგორი ითვლიდით? 3-ზე 4. პოლინომს უნდა გავყოთ. რაზე უნდა გავყოთ? უმაღლეს ხარისხის. უმაღლეს, დიახ, ეს მეთოდი პოლინომების შეფარდებაში. აი ახლა თქვენ ვინც უსასრულობა ახსენა იჩქარა. აი მივყვეთ მეთოდს და ნახოთ რა იქნება, აბა რო ხარისხად 4-ა, უდიდესი ხარისხია, გავყოთ ბრიცხველი მნიშვნელი. ბრიცხველში მეკნება რო კუბი რომ გაიყოფა რო ხარისხად 4-ზე, 1 გაყოფილი როზე. აქ იქნება კოსინუსი. მოდი დავთვალოთ ეს რა, ეს ზეპირად რო ვიძახი ყოველთვის დათვლა შესაძლებელია. 4 ხო არის პი მესამედი, კოსინუსი პი მესამედზე არის 1-2 და კუბში 1-8. და ეს არის ფესვი 2, ისა ფესვი 3 მეორედი. ანუ პლუს 3 ფესვი 3 მერვედი. აი ეს და ქვემოთ 1 გაყოფილი რო ხარისხად 4 იქნება მინუს კოსინუსი პი მესამედზე არის 1-2 და პლუს ფესვი 3, არა მინუს ფესვი 3 ორთან, ასე ხარისხად 4. აი ეს გამოსახულება მიიღეთ. ეს კონკრეტული რიცხვია, რო უსასრულობის გადაცემით ეს ნულია, ნიშნულში მიიღება კონკრეტული რიცხვი. ეს კონკრეტული რიცხვი, მაგრამ ერთი გაყოფილი რო საიტკენ მიდის ნულისკენ, რადგან რო უსასრულობისკენ. რიცხველი არის ნული, ნულჯერ კონკრეტული რიცხვი ნულია, ნიშნული არის არანულოვანი, ეს ნულია და ეს. ნული გაყოფილი არანულოვანზე არის ნული. ამრიგად ეს ზღვარი ყოფილა ნული. ამრიგად რა დავინახეთ ახალგაზრდებო? კერძო ზღვრები ამ შემთხვევაში ორი სხვადასხვა მიმართულებით არის განსხვავებული. ერთი საერთოდ არ არსებობს სასრული უსასრულობა. მეორე კი ნულია. ეს რაზე მიუთითებს? რომ ეს ორმაგი ზღვარი საზოგადოდ არ არსებობს. არ არსებობს. ორმაგი ზღვარი არ არსებობს. გავიგეთ? აბა თუ რამე კითხვა გიჩნდებათ ამ მაგალითთან დაკავშირებით, ეს ორი ტიპიური შემთხვევა, ასე რომ ამოვწუროთ. ერთი უსასრულობის ბაში ზღვარი, მეორე ნულ წერტილში, აბა, როცა არ არსებობს, დავასაბუთეთ. ორი მიმართულების შერჩევი. აი ეს მიმართულებების ამ მიმართულებების შერჩევა, როცა ზღვარი არსებობს, არ ვარგა. იმიტომ მარტო ორი მიმართულება არ ყმარა, აი, ყველანაირი მიმართულები უნდა იყოს ერთი და იგივე. მაგრამ როცა არ არსებობს საკმარისი ეს ორი მიმართულება. როცა ზღვრები, კერძო ზღვრები განსხვავებული, ეს უკვე საკმარისი იმის ათმილად, რომ ორმაგი ზღვარი არ არსებობს. გისმენთ ახლა კითხვა თუ გაჩნდა რამე დამატებით? არა. ცხადია ასეთი ბილეთების საგამოცდო საკონტროლებში გვაქვს ხოლმე, თუ კარგად გააზრებული გაქვთ კითხვებს არ მისვამ. პრობლემა არანაირი არ არსებობს. აქ არ არის რამე ისეთი ტექნიკური სირთულეები, თავი იდეა, აზრი, გესმოდეთ, როგორ ხდება მსჯელობის ჩატარება. ეს სხვა ინტერესებს ჩვენ. ზუსტად ანალიზის უნარი შეგეძლოთ, როგორ მოიქცეთ კონკრეტულ სიტუაციებში.
რამე ისეთი ძნელად მოსაფიქრებელი აქ არაფერი არ არის, როგორც ხვდებით, ტექნიკურად ადვილი მაგალითებია. კარგით, ეხლა შემდეგი საკითხი, ეხლა რამდენ წუთში გავითიშებით, 5 წუთი მოვასწრებ რაღაცას. შემდეგი, მოდით აბა ერთი, ხო, თქვენ კოსმექს თუ უყურებთ, შემდეგი არსებობს თუ არა ორმაგი და განმეორებით ვწურებ, ისე გვაქვს ასეთი ერთ ტიპიურ მაგალითს გავარჩევ კიდევ აქ, აი ასეთი. მე პირდაპირ ზღვარში ჩავწე როგორმე რომ მოვასრო ლიმეს ორმაგი ზღვარი განვხილოთ XY მისრაფის 00 წერტილისკენ სამ წუთ ნახევარში უნდა ჩავედიო ახლა ლიმიტი მაქვს რომ არ წავეშალოს ეს ასეთი გვაქვს 1 მინუს e ხარისხად მინუს x კვადრატ პლუს y კვადრატი შევაფარდოთ x კვადრატს პლუს y კვადრატს. საერთოდ ახალგაზრდებო, პოლარული კოორდინატები ერთ-ერთი საუკეთესოა, როდესაც კვადრატების ჯამია x კვადრატს პლუს y კვადრატი. უკვე შემჩნეული გაქვთ, რა მიიღება ამ ადგილას აბა პოლარული კოორდინატებში რო ჩასვამთ? მინუს კვადრატი. რო კვადრატი მიიღება? რო კვადრატი, იმიტომ რომ კოსინუს კვადრატი პლუს სინუს კვადრატი ფი არის 1. ტრიგონომეტრიული ნაწილი 1-ია და პირდაპირ მარტივდება რო კვადრატია. ამიტომ გადავდივარ პოლარულ კოორდინატებზე რო მისრაფის 0-ისკენ, რომ ჩავწერ მაინც ერთხელ დავწერ ამას e ხარისხად მინუს რო კვადრატი გავაკვირლებს გარეთ კოსინუს კვადრატ ფი პლუს სინუს კვადრატ ფი. ამის მერე ვიცოდეთ რომ კოსინუს კვადრატ ფი სინუს კვადრატი რადგან 1-ია, ესე იგი x კვადრატს პლუს y კვადრატი პირდაპირ რო კვადრატს იძლევა. რო კვადრატ კოსინუს კვადრატ ფი პლუს სინუს კვადრატ ფი ეს უდრის ლიმეს რო მისრაფის 0-ისკენ 1 მინუს e ხარისხად მინუს რო კვადრატი შევაფარდოთ რო კვადრატთან. აი ასეთი ზღვარი მივიღეთ ახალგაზრდებო. ეხლა ეს არის ჩვეულებრივი რო ამ შემთხვევაში x-ი განუზრუნველობა ცნობილი. აი ნახეთ 0 რომ ჩასვათ აქ პირდაპირ e ხარისხად 0 არის 1, მრიცხველი 0-ია, მნიშვნელი 0. ლოპიტალის წესი არის ყველაზე ბუნებრივი გზა. მაგრამ გაწარმოებაში აქ რო კვადრატი რადგან ზის, ხო პრინციპში ცვლადის გარდაქმნა შეიძლება, ან პირდაპირ შეგვიძლია გავაწარმოთ არ არის პრობლემა. მაინც ადვილად დავფლით ესე იგი რო მისრაფის 0-ისკენ გაწარმოება ლოპიტალის წესი 0-0-თან ცნობილი განუზრუნველობა. მრიცხვლის წარმოებული ეს 0-ია აქ e ხარისხად x რთული ფუნქცია e ხარისხად მინუს რო კვადრატი დარჩება. გამრავლდება დამატებით მინუს რო კვადრატის წარმოებული არის მინუს 2-ჯელ რო. აი მრიცხვლის წარმოებული ეს არის. ნიშნულში 2 რო გექნება. ესენი შეიკვეცება. და მინუსი და ეს რო 0-ისკენ მიდის ეს 1-ია და მინუს 1 არის ფასი. ამრიგად ეს ორმაგი ზღვარი არსებობს მინუს 1-ის ტოლი. ნახეთ, ფი საერთოდ გაქრა. ანუ დამოკიდებულება ფისი აქ არ გვაქვს. ეს პასუხი მუდმივია ფი რაც გინდა იყოს. ის პასუხში არ ფიგურირებს ფი, ამიტომ ეს ორმაგი ზღვარი არსებობს მინუს 1-ის ტოლი. კითხვა იყო დასმული, არსებობს თუ არა, დავინახეთ რომ არსებობს, გამოვთვალეთ და ასე. ეხლა განმეორებითი ზღვრები არის აქ ასევე კითხვაში დასმული. განმეორებითი ზღვრის შემთხვევაში აქ ჯერ x მისრაფის 0-ისკენ x რო 0-ს ჩასვამ ეს ქრება x კვადრატი და რჩება e ხარისხად მინუს y კვადრატი. ანუ ზუსტად ამ ტიპის ზღვარი მიიღება, უფრო დროს მაგივრად y იქნება და მე y მისრაფის 0-ისკენ განუ იქაც მინუს 1-ს მიიღებ პასუხს. ის კოსინუს კვადრატ ფი პლუს სინუს კვადრატ ფი ეგ როგორ გაქრა? ერთი არ არის ეგ, არის ძირითადი ტრიგონომეტრიული პრობლემა. კოსინუს კვადრატ ალფა პლუს აბა თუ გავითიშებით ახლა თუ
ხარის ხად ნორმა. არა, ის გასაგებია, მომის მინე რატომ გეუბნები ამას, ის გასაგებია, თქვა თუ მინუს 1 რატომ მივიღე თუ ვერ გაიგე, ეს გასაგებია, მაგრამ რატომ უნდა მიგეღო 1? აი ეს ვერ გავიგე რა და არა 1. ანუ ლიმეს რო შეფარდებ რო მისრაფის 0-ისგან ე ხარის ხად მინუს რო კვადრატი, ანუ ე ხარის ხად 0 არ გამოდიოდა? აბა 1 გავიხსენოთ ახალგაზრდებო. მინუს 2. ა, მინუსი იყო. ხო, მართალია, თქვენ სწორი ხართ. მინუს 1 და არა 1, ახლა მივხვდი რატომ თქვით. ხო, იმიტომ რომ იქ მე მინუსი გამომჩა. ახლა იმას იქ ესე იგი საქმე იმაშია, რომ გაწარმოებისას მინუს 2 რომ დავწერე, იქ წინ კიდე მინუსი იყო, ხო. ესე იგი აი მე აღვადგენ იმ ჩანაწერს ახლა. ლიმეს აი ასეთი ჩანაწერია, გაწარმოების მერე რაც მიიღება იმას დავწერ პირდაპირ. მინუს ე ხარის ხად მინუს რო კვადრატი გამრავლებული მინუს 2 რო. მე არ მახსოვს იქ ეს მინუსი წინ მეწერა? აბა გახსოვთ? აი აბა წინადილი არ დაუწერეთ აგეწერათ. აი და იმიტომ შემეშალა, ეს მინუსი არ იყო დამავიწყდა, ეს მინუსი თვითონ გამოსახულებას ჰქონდა. თავიდან ხო ასე იყო 1 მინუს და მე რო ვაწარმოებ ეს მინუსი წინ რჩება, ხო? და აქ არის 2 რო. და ამიტომ პასუხი მინუსი ესე რომ შეიგვეცა მინუსი და ეს მინუსი, ანუ 1 გადააკეთეთ 1. იქ შეასწორეთ ის 1 იგულისხმეთ რა, არაფერი დიდი პრობლემა არ არის აქ. დიახ, კიდევ რა, ხო, მე რას ვამბობდი რომ განმეორებითხრებია მაგალითი ორმაგი და განმეორებითები 1-ია. და კიდევ ერთი კითხვა იყო იქ, რატომ არის ეს ცნობილი ფორმულა სინუს კვადრატი? აი რა ცუდია სკოლაში რომ ტრიგონომეტრიას საერთოდ ცუდად გასწავლიან. ეს რო უბრალოდ არ დავაკვირდი დიახ ასე. ხო, ხო, ძირითადი ტრიგონომეტრიული ტოლობა. ეს არის იგივე პითაგორას თეორემა ერთოლოვან წრეებს. ცნობილი. კარგით, ახალგაზრდებო, კიდევ რამე კითხვა ხომ არ გაჩნდა? ამიტომ ცოტა თამამადთა დროზე ის მინუსი რომ სანამ წავშლი ახლა ასე რომ მიჭერს აი ტექნიკურად აქ ცოტა ცუდი სიტუაცია რომ გავქთიშა წაიშალა უცბად ყველაფერი. რაღაც მომენტში აღვადგინებ თელი ტექსტი, ხო? იმ ლექციის დროს, მაგრამ აქ უკვე ეს რო გქთიშავს ძალიან ცუდია რა. თვითონ ლიცენზია ვიყიდეს და ახლა ვერ გავიგე შაბათს არ გავქთიშა. ახლა დღეს ისევ გქთიშავს რა არის რა ხდება. ეს ვიღაცებს აძლევენ ამის უფლებას და ვიღაცას არა. წესით email-ები უნდა შეცვლილიყო ბატონო გივი. რა უნდა შეცვლილიყო? ID, აი მაგალითად სტატისტიკაში ID შეიცვალა და სხვა ID-ით შევდივარ თუ კოლექციაზე და აღარ ითიშება. მაგრამ ორშაბათს მეც არ გამთიშა იგივე ID-თი. ჩემი ID ახლა სხვა არის უკვე? არა, არა, იგივეა. იგივეა და ანუ ბატონ ანუ იმასთან კლესთან რო ვიყავი სერბილოდესთან. იქ ანუ კი არა წერია სერბილოდზე, არამედ რაღაც ფსეუ რაღაცა ეწერა, ანუ თავის სახელი არ ეწერა, რა შემოძიოთ, ეს ქორო გივი დაძაიზე დაწერა. ამ ეს ოფიციალ სხვა სახელი აქვს ოფიციალურად. დიახ, დიახ, და ანუ აი ის მე. კარგი, გავარკვევ ერთ სიტყვით მაგას შემდეგზე. მე იმედიანად ვიყავი შაბათი თქვენ წინა შაბათს თქვენთან რომ მქონდა ორ შაბათიდან მქონდა იმედი, ორ შაბათს არ გაუთიში ვარ. ეთყობა იქ მოაგვარეს ეს მათემატიკის დეპარტამენტში თვითონ ავტომატურად გააკეთეს, თუ არ ვიცი რატომ მოხდა ეს. მთელი 2 საათი შესვენებაც არ გამოვიყენე იქ პრაქტიკულზე და 2 საათი გათიშვის გარეშე იყო. მაგრამ ხანდახან ისედაც ართიშავს ხოლმე, შეიძლება მაგითო მოხდა შემთხვევით, არ ვიცი. Ну, გავარკვევ შემდეგ. კარგი, ერთი სიტყვით ეს გავიგეთ ეს ყველაფერი. კიდევ რამე შეკითხვა არის? აბა სხვა თუ გაინტერესებთ რამე? კარგით, ეხლა ასეთი საინტერესო ზღვარი გვაქვს აქ, რას მოვასწრებ ეხლა ნახოთ შესვენებამდე და შესვენების მერე. ხო, კარგი, მოდი ეხლა ფაქტიურად მე მაგალითს დავწერ, რაღაც კომენტარს გავაკეთებ და მერე შესვენების მერე დათვლის პროცესი განვითარდება. ესე იგი, აი ეხლა ასეთი ზღვარი გვაქვს, ასეთი ფუნქცია უფრო სწორად. სინუს x-ი + სინუს y-ი შევაფარდოთ x + y-თან. ორმაგი და განმეორებითი ზღვრები, ახაც იგივე კითხვა. ეხლა განმეორებითი ზღვრები არ არის პრობლემა, აი ჯერ როდესაც y მიისწრაფის 0-ისკენ ეს განულდება, ესეც განულდება sin x-ზე და გრჩება sin x-თან ეს ცნობილი შესანიშნავი ზღვარი პასუხი პირდაპირ 1 იქ. ანუ განმეორებით ზღვარს დავწერ ლიმეს, ვთქვათ x მიისწრაფის 0-ისკენ, შიდა ზღვარი ლიმეს 0-0 წერტილში გვეკითხები, ან y მიისწრაფის 0-ისკენ. sinus x + sinus y შევაფარდოთ x + y-თან.
Y-ի նուլիսკენ როცა მიდის ეს განულდა, ეს გაქრა, ესეც გაქრა და sinus x-ი x-თან დარჩა უკვე ამ ეს ყარი აღარ გექნებათ ამ დროს და sinus x-ი x-თან შესანიშნავი ზვარი 1-ია. საერთოდ ახალგაზრდებო, სიმეტრიული ფუნქციები რომლებიცა, აი სიმეტრიული რას ნიშნავს ახლა? აი თქვენ ამ ჩანაწერში x-ა და y-ს ადგილს თუ შეუცვლით ფუნქცია არ შეიცვლება. შესაძლებები გადანაცვლდება sinus y + sinus x იგივე sinus x + sinus y. ანუ თუ f(x,y) საზოგადოდ უდრის f(y,x) ასეთ ფუნქციას ქვია სიმეტრი. ცალი. მაშინ ორმა განმეორებითი ცვლები ერთი და იგივე იქნება. ამიტომ ერთიც საკმარისია დავთვალოთ ხოლმე ამ დროს. იტყვით რომ მეორეც იგივე იქნება. ოღონდ უნდა აღნიშნოთ ეს. იმიტომ რომ გადანაცვლება სინამდვილეში ამათი გადანაცვლება ფუნქციას არ უცვლის სახეს. აი მაგალითად ჩანაწერი 2x + 3y არის სიმეტრიული. არა. არა, ეს, მაგრამ აქ რომ 2x + 2y ეწეროს? მაშინ იქნება. არის. ამიტომ მიმართ განმეორებითი ზღვარი ერთი მიმართულებით თუ დათვალეთ. იტყვით მოკლედ რომ მეორეც იგივე იქ. აი როგორც აქ არის. სიმეტრიულია ეს, ერთი განმეორებითი, ერთი გამოვიდა მეორეც იგივე იქ. რა შეეხება ორმა ზღვარს? აი ესა საინტერესოა. პოლარული კოორდინატები, თქვენ წარმოიდგინეთ, პოლარულ კოორდინატებში ტრიგონომეტრიული ფუნქციებია სინუსი და კოსინუსი გამოყენებული, ხო? აქაც სინუსი გაქვს. ზუსტად სადაც ტრიგონომეტრიული ჩანაწერია, იქ არ ვარგა პოლარული კოორდინატები. თქვენ რომ x-ის ადგილას რო კოსინუსის ჩაწერთ, და y-ის ადგილას რო სინუსის, მე ვერაფერს ვეღარ იზამთ უკვე. იმ როს ვერ შეკვეცავთ. ო არ შეიძლება მე ხუმრობ ხოლმე ხანდახან ახლა ეს ჩანაწერი რომ არის არ ღირსხმობა აი შეგვეცა sinus რო შეპარდებული როსთან როები რომ შეგვეცა ხო უაზრობა ეს უпроსურად ხუმრობა აი თავი დავანებოთ ამას ერთი სიტყვით პოლარული კოორდინატები აქ არ გამოდგება და აი თუ როგორ გავაკეთებთ მოდი შევისვენოთ ახლა და შესვენების მერე გავაგრძელებთ ერთი 10 წუთი შევისვენოთ იახ ცოტა ასე ვთქვათ მოძლიერდეთ და შესვენების მერე გავაგრძელოთ უკვე განხილვა კიდევ ერთი საათი და იქნებ დღეს როგორმე ამ თემას ჩავათავებ და მოვასწრებ, მაგრამ მიმართული წარმოები შეიძლება დღეს ვერც მოვასწრო ნახოთ აბა. კარგი, აბა შევისვენოთ. კარგი, აბა ვაგრძელებთ ჩვენ ახალგაზრდებო. ესე იგი, აი ჩვენ გვაქვს ასეთი ორმაგი ზღვარი დასათვლელი ახლა. ესე იგი განმეორებით ზღვრები უკვე ვთქვით ამ მაგალითზე და ახლა ორმაგი ზღვარი. ეს უდრის. ესე იგი აქ პოლარულ კოორდინატებს არ ვიყენებთ, როგორც უკვე აღნიშნე. ჩვენი მიზანი არის, რომ რამენაირად ცნობილი სახის გამოსახულებაზე, რომლის ზღვის დადგენა გაგვიადვილდება, მივიყვანოთ ეს. ახლა სინუსების ჯამი. ვაქციოთ ნამრავლად. ერთ-ერთი ცნობილი ფორმულა ჯამის ნამრავლად ჩაწერის. სკოლიდან შეიძლება ეს არც გახსოვდეთ, ახლა მე გამოვიყენებ ამას სინუსების ჯამი. გვაქვს ფორმულები სინუსების ჯამი, სინუსების ხოვობა, კოსინუსების ჯამი, კოსინუსების ხოვობა. ხო. ამ შემთხვევაში სინუსების ჯამია, აი ასეთი ჩანაწერი გვაქვს. ამრავლად გარდაგვნა ხდება. ორჯერ სინუსი არგუმენტების ჯამის ნახევრის. და კოსინუსი არგუმენტების ხოვობის ნახევრის. x-ი - y-ი მე. ესე იგი აქ გვაქვს x-ი + y-ი. ეს უდრის. ლიმეს x y მიისრაფის 0 0-ისკენ
ეხლა ახალგაზრდებო, მოვიქცეთ ასე. შესანიშნავი ზღვარი sinus xx-თან ვიცით ჩვენ. Sinus xx-თან არის ერთი სტოკი. X როცა მიისწრაფის ნულისკენ არის თავის დროზე იმასაც გავშვით ხაზი ჩვენ რომ აქ X-ი წერია თუ რაიმე გამოსახულება რომელიც აქ რაც აგვაქვს იმ პირობებში მიისწრაფის ნულისკენ უფრო დაკდაკ ერთი და იგივე უნდა იყოს თუ რაიმე გამოსახულებაზე ის რომელიც ასევე მიისწრაფის ნულისკენ ეს აი ამ პირობებში ეს ყარის რჩება იგივე ერთი სტოკი აქ რადგან ჩვენ გვაქვს X-ი პლუს Y მეორედი ამიტომ ნიშნულში წვითა x + y მეორდი ამის გაკეთება ადვილად შეიძლება ორიანის ჩამოტანე და აქ ნიშნულში ჩაწერი. და გვექნება sinus x + y მეორდი შევაფარდოთ x + y მეორდი. cosinus x - y მეორდი. როდესაც x და y ორივე ნულისკენ მიისწრაფეს. საიდან მიდის ჯამის ნახევარი ან სხვაობის ნახევარი, აბა? საიდან მიისწრაფეს? ნულისკენ. ჩადია. ორივე კოორდინატი ნულისკენ მიდის, ესე იგი მათი ჯამი ნულისკენ წავა, შეფარდებული ორთან ჩადია ნულისკენ სხვაობას. აი ეს შესანიშნავი ზღვარია. აი ამის ძალით რაც გითხარით, ერთი სტოლია. ხოლო ეს კოსინუსი 0-ზე მიიღება. აქ კოსინუსი უწყვეტი ფუნქცია და არგუმენტში ზღვარზე გადასვლა შეიძლება, რა თქმა უნდა, ჩასმა აქ ეს ნულისკენ მისწრაფის კოსინუსი 0-ზე არის 1 და ესეც 1, როგორც გითხარით, პასუხი არის 1. თუ გახსოვთ, განმეორებითი ზღვრები აქაც 1-ი სტოლია. ესე იგი ამ მაგალითში ორმაგი და განმეორებითი ზღვრები ერთმანეთს ემთხვევა. და აქ გვაქვს კიდე ტრიგონომეტრიული ერთი საინტერესო მაგალითი დავლებებში, იმასაც განვიხილავ. ამით ეს ნაწილი იქ რჩება კიდევ რაღაც ტიპიური შემთხვევები, რომლის გავსი მე განვიხილე დავალებაში, თქვენ დაგრჩებათ კიდევ გასაკეთებელი რამოდენიმე მაგალითი არის იქ. ეხლა მე ერთს განვიხილავ კიდევ აი ამ თქვენი კონსპექტი და საინტერესო მაგალითს, რომელსაც განსხვავებული მიდგომა სჭირდება, არის ასეთი ფუნქცია. fx y არის x + y გამრავლებული sinus 1 x-ზე და sinus 1 y-ზე. მე ლექციაზე წინა კვირას, წინა შაბათს 0-0 წერტილში გვაინტერესებს აკაც. წინა შაბათს ლექციაზე მე განვიხილე ერთ-ერთი მაგალითი. წააგავდა მას. თლად ესეთი არ იყო, მაგრამ მას გავდა, რომელშიც აღმოჩნდა ორმაგი ზღვარი არსებობდა, განმეორებითი ზღვარი ერთი მათგანი არსებობდა და მეორე არ არსებობდა. ეხლა ჩვენ აქ დავინახავთ, რომ ამ ფუნქციას ორმაგი ზღვარი გააჩნდა. მაგრამ განმეორებითი ზღვრები არც ერთი არ გააჩნდა. ისე ორმაგი ზღვარი არსებობს, თურმე ორმაგი ზღვრის არსებობა არ იწევს გარანტიას რომ განმეორებითი ზღვრები ორივე იარსებებს, ან ერთი მაინც იარსებებს. იმ მაგალითში ერთი არსებობდა. თურმე შესაძლებელია არც ერთი განმეორებითი ზღვარი არ არსებობდეს. ეს არის მაგისი კარგი დასტურება. დავადასტურებ ახლა რომ ორმაგი ზღვარი არსებობს. ნულის ტოლი იქნება ორმაგი ზღვარი და განმეორებითი ზღვრები არც ერთი არ არსებობს. ეს უდა დავსაბუთოთ. აქაც ახალგაზრდებო მივახცევ თქვენს ყურადღებას იმას რომ ამ მაგალითში წაი sinusები უკვე გვაქვს და ტრიგონომეტრიული გარდაქმნები ან პოლარული კოორდინატები აქაც არ გამოგვადგება. ანუ ეს ბოლო მაგალითები სხვა ტიპის მსჯელობებს მოიცავს. ეხლა ჯერ ორმაგი ზღვარი. აქ პასუხი სინამდვილეში ადვილად ფიქსირდება, არ არის ეს რთული შემთხვევა და რატომ ახლა ნახეთ ორმაგი ზღვარი x y მიისწრაფის 0-0-ისკენ და გვაქვს x + y sinus 1 x და sinus 1 y. რატომ არსებობს ეს ორმაგი ზღვარი ახლა? ნულის ტოლია პირდაპირ პასუხს დავწერთ. აქ არის მარტივი შემთხვევა, სიტუაცია. ეს არის ნულისკენ მიისწრაფის ეს გამოსახულება ორივე x და y ნულებისკენ მიისწრაფის და ეს ნულისკენ მიისწრაფის. ხოლო რაც შეეხება აი ამ ნაწილს, ეს არის შემოსაზღვრული ახალგაზრდა. შემოსაზღვრული არის ეს
გამოსახულება მინუს 1-ს და 1-ს შორის არის, ორივე მათგანიდან ამრავლიც ასევე მინუს 1-ს და 1-ს შორის იქნება. და უსასრულოდ მცირეს ნამრავლის შემოსაზღვრულზე კვლავ უსასრულოდ მცირე ეს ცნობილი ებულება უსასრულოდ მცირეს ნამრავლის შემოსაზღვრულზე კვლავ უსასრულოდ მცირეა. აი ამ დებულების ძალით სწორი იქნება ნული. პირდაპირ ფიქსირდება პასუხი. თქვენ თუ ასეთი მაგალითი დასაწერად გავაცა კონტროლერში ან გამოცდაზე. უნდა ასეთი წინადადება ქვეშ დაწეროთ, მე არ დავწერე ხლა აქ, რომ ამბობ ესე იგი, რომ აი ამ გამოსახულებას ამოწერთ, აი ეს შეგვიძლია დავწეროთ ლიმეს x + y. როცა x მიისწრაფის xy 0-0-ისკენ. xy მიისწრაფის 0-0-ისკენ უდრის 0-ს და ამაზე იტყვით ამოწერთ, რომ ეს არის შემოსაზღვრული ფუნქცია. ამიტომ ეს ზღარი იქნება 0. მორჩა. მეტი არაფერი აქ საჭირო არის. ეხლა რა შეეხება განმეორებულ ჩხებს? ეს უფრო რთული და საინტერესო შემთხვევაა. ეს მოდი წავშალოთ ეხლა. აი ეს ნაწილი. და ჩავწეროთ ერთ-ერთი განმეორებული ზღარი. ახალგაზრდებო, მიაქციეთ ყურადღება, რომ ეს ფუნქცია სიმეტრიულია, ხო მასია, ნახეთ? სიმეტრიულია ესეც და ეს ჩანაწერი სიმეტრიულია. ამიტომ აქ ერთი განმეორებული ზღვრის განხილვა საკმარისია მეორე შემთხვევაშიც ანალოგიური პასუხი გვექნება. სიმეტრიული x-ა და y-ს ადგილები როგორ გავუცხადოთ, იგი ვერჩება, ხო? ხო, აი სიმეტრიული ნიშნავს, რომ აი ამ ტოლობას აქვს ადგილი f(x,y) უდრის f(y,x). ანუ ფუნქციაში x-ის ადგილას რომ ჩაწერო y და y-ის ადგილას x, გამოსახულება არ უნდა შეიცვალოს. შეიძლება იქ შესაძლებები გადადაცვლეს, მაგრამ მისი იგივე რატოლი უნდა იყოს, ანუ იგივე დარჩეს. ხო, მაგალითი აი 2x + 2y, ხო მოვიყვანეთ, კიდევ ერთხელ ხასუსვა. არის თუ არა სიმეტრიული? არის, იმიტომ რომ x ადგილას y რომ ჩაწერო 2y, y-ის ადგილას x 2x. ეს უდრის თუ არა ამას? უდრის. მაგრამ თუ აიღებ 2x + 3y, აქ მიიღებ 3 ისა 2x + 2 და 3, აი აქ 2y + 3x. 2x + 3y უდრის 2y + 3x. არ უდრის, აბა როდის უდრის? შევხედოთ, ამოხსნათ ეს განტოლება. გადავაიქით გაბათილდება და გამოდის რომ x უდრის y-ს. ესე იგი, თუ x უდრის y-ს, მაშინ უდრის ეს ამას და სხვა შემთხვევაში არა. და 2x + 2y ყოველთვის უდრის 2y + 2x, რაც კიდე იყოს x და y. მიხვდით ეს სიმეტრიულობა ბოლო-ბოლო რა არის? აბა? გავიაზრეთ? დიახ, დიახ, დასაგებია. აი ეს ტოლობა უნდა შეესაბამებინოს ეს. ახლა ამ მოცემული ფუნქციისთვის ეს ტოლობა სრულდება, აბა მითხარი? ეს სრულდება, კიდე. ხო. აქ მიიღებ y + x, აქ ესა და ეს გადანაცვლება იგივეა, ხო, ნამრავლია და შესაძლებთა გადანაცვლებითაც არ იცვლება და ნამრავლის გამო. ერთი სიტყვით ეს გვაქვს სიმეტრიულობა, ამიტომ ეხლა ერთი ზღვარი საკმარისია სავსებით, რომ განვიხილოთ ლიმეს y მიისწრაფის 0-ისკენ, ასე x + y-ის ნამრავლი sinus 1-x-ები -1. ეს უდრის. ეხლა ახალგაზრდებო, ნახეთ, რა შეასაქმე. ახო, აქ მე მოვახდენ ჯამის, აი აქ ნახეთ, ეს ამას ერთ მომრავლად შევხედოთ და ჯამი რომ არის, გადავომრავლოთ ეს და ცალცალკე ჩავწეროთ ზღვრება. შიდა ზღვარი. აქ თანმიმდევრობი, ჯერ შიდა ზღვარზეა საუბარი, შიდა ზღვარი უნდა დავთვალოთ. y მიისწრაფის 0-ისკენ. ერთ შემთხვევაში გვექნება x-ი sinus 1-x-ი sinus 1-y-ი. და ამას პლუს მეორე ზღვარი იქნება ლიმეს y-ი მიისწრაფის 0-ისკენ. ზუსტად იგივე, ოღონდ აქ y-ი იქნება sinus 1-x-ი sinus 1-y-ი. ეხლა ვითხოვ აქ თქვენს ყურადღებას. აქ არის ნიუანსები, რომელიც კარგად უნდა გესმოდეთ. ესე იგი, პირველი ის, რომ ეს ზღვარი ჩავწერე ორი ფუნქციის ჯამის ცალკე ზღვრების ჯამად. აქ არის ჯამი ზღვარი, ჯერ შიგნით იყო ეს გახსნილი ფრჩილები და გვაქვს ჯამი x + s + y + s.
და მე ზვარი მთლიანი ჯამის ჩავწერი ცალცალკე ჯამის ზვარა. როდისა აქტოლობა. თუ ცალცალკე ეს ზვარი არსებობს და ესეც არსებობს, მაშინ ჯამის ზვარი იარსებებს, ეს ზვარი იარსებებს. მე ხლა თუ ვაჩვენე რომ ეს ზვარი არსებობს და ესეც არსებობს, მაშინ ეს ზვარიც იარსებებს და ამათი ზღურები შეიკრიბება, ხო? მაგრამ თუ აღმოჩნდა რომ ორივე არ არსებობს, ეს ცუდი შემთხვევაა. იმიტომ რომ მაგ შემთხვევაში შეიძლება ჯამის ზვარი არ არსებობდეს, არსებობდეს. მაგრამ ეს გაშლა არ იყოს, არ იქნება სწორი ამბავი და ეს გაშლა არ გამომადგენლა. თუ კი ორივე მათგანი ზვარი არ არსებობს, არ ვარგა მაშინ ეს გარდაქმნა. არ იძლევა არაფერს. გაურკვეველი შემთხვევაა. მაგრამ თუ ის აღმოჩნდა რომ ამ ორიდან ერთი ზვარი არსებობს და მეორე არა, ანუ თუ გვაქვს ორი ფუნქციის ჯა, f(x) + g(x), ერთ ცვლადშიც ასია და აქ ეს სინამდვილეში ერთი ცვლადი ზღვარი, იმიტომ y-ის მიმართ არის ზღვარი, x-ი აქ მუდმივად იწლება. f(x) + g(x) თუ მაქვს, ესე იგი ნახეთ, თუ ორივე ზღვარი აქვს, ჯამ ზღვარი გააჩნია. თუ ერთ მათგან ზღვარი აქვს და მეორეს არ აქვს ზღვარი, ჯამს აუცილებლად არ ექნება ზღვარი. ესეც ნათელი შემთხვევაა. გაურკვეველი შემთხვევა, როცა ორივეს არ აქვს ზღვარი, მაშინ ჯამს შეიძლება ქონდეს ზღვარი. ეს თავის დროზე ვსაუბრობდით ამაზე კალკულში. ამიტომ ამ შემთხვევაში ეს გარდაქმნა, ცალცალკე ჩაწერა არ იქნება ძალაში და პასუხსაც ვერ გავცემ. ამიტომ მე ახლა იმედი მაქვს, რომ მექნება შემთხვევა, როცა ერთი ზღვარი არსებობს და მეორე არა. ასეთ შემთხვევაში ყვე გარანტირებულად ამ ჯამის ზღვარი არ არსებობს. აი ეს ზღვარი არ არსებობს. როცა ერთ შესაკრებს აქვს ზღვარი და მეორეს არ აქვს, ჯამს ვერ ექნება ზღვარი. იმიტომ თუ დაუშვებთ რომ ჯამს ეს აშიქსია, ზღვარი აქვს, აი თქვა ამას არ აქვს ზღვარი და ამას აქვს და ამასაც აქვს. მაშინ ამას რომ გადმოიტანაკეთ, ცხოვობა გექნება ორი ფუნქციის და თუ ორივე ზღვარი აქვს, ცხოვობასაც უნდა ქონდეს ზღვარი. მაშინ ამასაც აუცილებლად უნდა ქონდეს. მე კი ვიცი რომ ამას არ აქვს. ამიტომ ეს შეუძლებელი შემთხვევაა, რომ ერთს ქონდეს ზღვარი, მეორეს არა და ჯამს ქონდეს. აი ნახოთ აქ ზუსტად ეგ სიტუაცია გვაქვს. ერთს ექნება ზღვარი, მეორეს არა, ეგ ნიშნავს ჯამს არ აქვს ზღვარი და მაშასადამე შიდა ზღვარი თუ არ არსებობს, ეს ორმაგი ზღვარიც არ იარსებებს. გავიგეთ? ეს ჩანაწერი თუ გექნებათ, რამდენჯერმე გაიე მოусმინეთ თავიდან ბოლომდე და დაიმახსოვრებთ ამას ამ შემთხვევებს, რაზეც იყო აქ საუბარი. ეხლა რომელი არსებობს ამ ორიდან და რომელი? მე მინდა რომ ერთი არსებობდეს და მეორე არა, რომ პასუხის გაცემა შევწვა. აბა რატო, ახსენი? მართალია, ეს შემოსაზღვრულია, სწორია ზუსტად ასე, y-ი ნულისკენ მიისწრაფის და ეს ზღვარი ნულია, არსებობს და თან ნულის სტოპი. არს ეს უდრის ნულს მიმაცა. არსებობს, არ ფოქს 0. ეხლა ეს. აქ x-ი ფიქსირებული მუდმივია, ეს გავლენას არ ახდენს არსებობაზე. ფიქსირებული რიცხვი, არაფერს არ ცვლის ეს. მაქვს მე ესეც ფიქსირებული რიცხვია. ეს ერთად ფიქსირებულია და გავლენას არ ახდენს არსებობის საკითხზე. პასუხს ცხადია შეცვლის თუ კი არსებობს, მაგრამ თვითონ არსებობს თუ არა მუდმივი წინ გადის ერთად და აი ნახეთ აქ y-ის მიმართაც ხარი ეს x-იანია. წინ გავი წარმოიდგინეთ გატანილია და რჩება აი ეს. ახლა ამის ზღვარზე რა სიტყვით? აბა სინუს 1 მე y-ი არსებობს, როცა y-ი ნულისკენ მიდის. არა, ხტუნავს ხო -1 და 1. 1 მე y-ი ამ დროს ჯერ უნდა ვთქვათ ის რომ მიდის პლუსსა სლობისკენ და ზუსტად ასე პერიოდულად იცვლება 1 მე y-ი, რადგან -სა სლობისკენ, ანუ პლუსსა სლობისკენ მიდის სინუსი, ხო? ახეთ პერიოდული იცვლება -1-დან 1-ამდე. აი ასეთია სინუსის გრაფიკი, როცა ეს მიდის უსასრულობისკენ, სინუსი პერიოდულად ირხევა, ასე ვთქვათ, -1-სა და 1 შორის. დიახ, ამიტომ ეს ორი ყველანაირი აქ კერძო ზღვრები მიიღება -1-სა და 1 შორის ყველანაირი. აი მაგალითად, y-ს თუ აიღებთ სიტყვაზე, ნახეთ, y-ა მიმდევრობას თუ შეარჩევ ასე. 1 გაყოფილი იმეორეც +2 პიკა. მოიცარა დავწერი აქ. კარგად ადგილას დავწეროთ ეს. კარგად რო გამოჩნდეს. y-ი არის, ვთქვათ. 1 გაყოფილი p2-ს +2 პიკა. აი ამ სახის რიცხვები კა მიდის უსასრულობისკენ, 2 პიკა. საიდან მისრაფის ეს მიმდევრობა, ბა? 2 პი ხო ჩოლებრივ რიცხვი 6 მთელი რაღაცა, ხო, 2 პი. საიდან მისრაფის ეს წილად. აბა
აი სტუდენტი ახლა წეღან ვინც ჩამერთვა, იმას ვეკითხებ. ეს საიტიდან მისრაფის ვერ ხვდებით, ყაუსას ვერ. ეს ხო ჩოლები პი მეორედი ფიქსირებული რიცხვია, ორი პიც ფიქსირებული რიცხვია. კაუ უსასრულობაში იზრდება 2, 3, 4, 5, 6, ნიშნელს რა მოსდის? იზრდება, ხო? 0-ის კერძო. 0-ის კერძო. ესე იგი ამ ზღვის კერძო შემთხვევა. როცა y-ი მიდის 0-ისკენ, წარმოიდგინეთ y-ი მიდის 0-ისკენ აი ამ წერტილების გასვლა. ესენი ხო 0-ისკენ მისრაფია. ახლა ეს რო ჩავსვათ აქ. ერთ y-ი კიდე ერთი შეფარდებულია, ხო შეტრიალდება. რას მივიღებ? მივიღებ sin-ს რაზე? π მეორეც პლუს 2 პიკაზე. ორი პიკა პერიოდი ხომ მოცილდება. და sin-ი π მეორეზე არის 1. ესე იგი ამ იმბერობის გასვლა ეს მისრაფის 1-ისკენ. მაგრამ აქ რომ მინუსი დავწერო, -π მეორეზე, ეს ისევ 0-ისკენ წავა, ცხადია. აქ მაშინ -π მეორეზე მექნება და -π მეორეზე არის -1. ამრიგად აი ამ ის ზღვარი ასევე -1-ზე და 1 შორის, აი ამ რიცხვების აქ თუ π3-ს ავიღებ, მაშინ ფესვი 3-2-თან გამოვა ამ ზღვარი. თუ ავიღებ π6-ს 1-2-ი გამოვა. ესე იგი ხვდებით რომ აი ამას სხვადასხვა კერძო ზღვრები აქვს. როცა y-ი 0-ისკენ მიდის, რაღაც მიმდევრობების გასვლა. ეს რაზე მიუთითებს? ეს ორმაგი ზღვარი არ არსებობს. ორმაგი უფრო ჯერ ეს ზღვარი არ არსებობს და შიდა ზღვარი არ არსებობს. აი ეს არსებობდა, ნახეთ. ეს მუდმივი რიცხვია, ეს არ არსებობს. შიდა ზღვარი არ არსებობს და მithumetes ეს გარე ზღვარიც ვერ არსებობს ვერანაირად. შიდა ზღვარი არ არსებობს. ამრიგად sin-ი, აი თქვენ როგორ წეღან ერთმა აღნიშნა ხტუნავსო -1-ზე და 1 შორის 100-ია პერიოდულად -1-დან 1-მდე ყველანაირი რიცხვი შეგვიძლია კერძო ზღვრად მივიღოთ აქ. ამრიგად ეს ორმაგი ზღვარი, ეს განმეორებით უკაცრავად ორმაგს ვამბობ, ეს განმეორებით ზღვარია. განმეორებით ზღვარი არ არსებობს. აბა კითხვა რა გაჩნდა ახლა ამ შელობაში? ხალხი ორმაგი ზღვარი აღარ უნდა გამოვთვალოთ? ორმაგი ხო თქვი წინ ეს იმამდე ჩარტ შესვენების წინ არის ხო? ორმაგი ზღვარი ამისი რა იყო? ეს როცა შემოსაზღვრული იყო და ეს 0-ისკენ მიდიოდა. აბა? გული არის. არ გახსოვთ მე ხო გავაკეთე ეს წინ შესვენების წინ გული იყო. ეს შესვენების წინ იყო მე მგონი თუ როდის იყო თუ ამის წინ. ამ კახილის წინ. ნულია ორმაგი ზღვარი არსებობს ნულია. და განმეორებით ზღვრები სიმეტრიული რადგან არის და ერთი დავადასტურე რომ არ არსებობს, მეორეც არ არსებობს. ამ განმეორებით ზღვრებზე პასუხი ერთნაირია. აბა კიდევ რა კითხვა გაქვთ ამ მაგალითთან დაკავშირებით რომ ამოვწურო ეს? ანუ ამ საერთოდ იქნება ხო განმეორებითი ზღვარი ამ განმეორებითი ზღვარი არა. განმეორებით ზღვარი რომ არსებობდეს, ჯერ შიდა ზღვარი უნდა არსებობდეს და მერე მისი გარე ზღვარი უნდა გამოიხსნა. ჯერ y-ი ცვლადით, მერე x-ი ცვლადით. და ასევე პირიქით, მერე სხვა განმეორებით ზღვარი. და უკვე შიდა ზღვარი არ არსებობს. იმიტომ ორ შესაძლებლად წარმოვადგინე, ერთს გააჩნია ზღვარი, მეორეს არა. ეგ ნიშნავს შიდა ზღვარი არ არსებობს. აი ამას ქონდა ზღვარი 0-ია, იმიტომ რომ y-ი 0-ისკენ მიდის და ეს შემოსაზღვრულია. ხოლო აქ ეს მუდმივია, რადგან y-ის მიმართა ზღვარი და sin-1 მე y-ი პერიოდულად -1-დან 1-მდე იცვლება. მას ზღვარი არ გააჩნია. ესე იგი, აი ამას ზღვარი არ გააჩნია, ამას გააჩნია ზღვარი. ამიტომ ამ ჯამს ფლიანობაში ზღვარი არ ექნება. შიდა ზღვარი არ არსებობს. და მithumetes გარე ზღვარი ვერ არსებობს. ანუ ეს განმეორებითი ზღვარი არ არსებობს. ასევე პირიქით შეგრძნებული განმეორებითი ზღვარი არ არსებობს სიმეტრიულობის გამო. იგივე ფუნქცია დიახ, და ზღვარი რო არსებობდეს განმეორებითიც და ორმაგიც ერთი და იგივე უნდა იყოს, ხო? თუ სამივე არსებობს, სამი, განმეორებითი და ორმაგები. ისა განმეორებითები და ორმაგები. მაშინ ტოლი უნდა იყოს. აქ რა შემთხვევა გვაქვს ჩვენ, როცა ორმაგი არსებობს და განმეორებითები არც ერთი. და ლექციის დროს მე განვიხილე ეს შემთხვევა, როცა ორმაგი არსებობდა ამას წააგავდა იქ sin-ი, ოღონდ ესეთი sin-ი აღარ ქონდა, ერთი sin-ით იყო ჩაწერილი. განმეორებითებიდან ერთი არსებობდა და ორმაგი არსებობდა. და მეორე განმეორებითი არ არსებობდა. დავიგე? იგი. რომელი შემთხვევა შეუძლებელი ესე იგი? აბა კიდევ ერთხელ?
შეუძლებელი როგორ? აი რომ არ მოხდება. რომ განმეორებითიც არსებობდეს ორმაგიც, მაგრამ იყოს განსხვავებული რომელიღაც ორი. აი ეს არ მოხდება. დანარჩენი ყველა ვარიანტი გვაქვს, როგორც ნახეთ. კარგით, კითხვა რა არის კიდევ ამასთან დაკავშირებით? აღარ არის კითხვა. კარგით. ეხლა გადავდივართ ახალგაზრდებო უწყვეტობაზე. აბა ერთი წუთით კონსპექტი მინდა ჩავრთოთ, აქ თუ მაქვს გასნილი. არა, აქ არ არის კონსპექტი. კარგი, აბა ყურადღებით ახლა შევხედოთ, ესე იგი, აი ორმაგი ზღვრები აქ თავდება. აი ესეც არის ეს ნომერი, აი აქ თავდება ყველაფერი ეს. აქ რაც დარჩა გასაკეთებელი, დაამუშავეთ სახლში, თუ რამე შეკითხვა იქნება შემდეგზე შეგიძლია მკითხოთ. ახლა დარჩა აქ ერთი ნომერი ეხება უწყვეტობას, მაგალითები, ოთხი მაგალითი, ერთი მუს გავაკეთებ და მეორე ეხება უწყვეტობა ცალკეული ცვლადებით. რომელიც ლექთეორიულ ნაწილში არ მქონია, ეხლა აგიხსნით ამას და აი ეს ორი ნომერიც უნდა ამოვწუროთ და ნახოთ თუ დრო დარჩა მერე გადავალთ მიმართულ წარმოებას. ესე იგი, ეხლა ავიღოთ ამ ნომრებიდან ჯერ უწყვეტობაზე პირველი. ესე იგი, მაინტერესებს ახალგაზრდებო ფუნქციის უწყვეტობის გარკვევა. აი ვქვათ ასეთი. f(x, y) არის ფუნქცია, ეს არის 3-1 ნომრის საერთოს პირველი. 1 მინუს e ხარისხად მინუს p^2 x კვადრატს პლუს y კვადრატი. შევაფარდოთ p^2 x კვადრატს პლუს y კვადრატი. xy მიისწრაფის 0-0-ისკენ. უბრალოდ xy როცა არ უდრის 0-0-ს. და არის ერთი სტოლი თუ xy უდრის 0-0-ს. ეხლა არის თუ არა ეს ფუნქცია უწყვეტი. უწყვეტობა ნიშნავს რომ ორმაგი ზღვარი xy როცა მიისწრაფის ab წერტილისკენ f(x,y)-ისა უნდა უდრიდეს f(ab)-ს. ეს არის უწყვეტობა ab წერტილში ორი ცვლადის ფუნქციის დროს. ეხლა აი ამ გამოსახულებაში თუ xy 0-0 წერტილი არ არის, ყველა შემთხვევაში ზღვრის დათვლა აი აქ ჩასმით მოხდება, იმიტომ ეს ჩანაწერი ყოველთვის არსებობს გარდა 0-0 წერტილის. ეს უწყვეტ ელემენტარული ფუნქციას წარმოადგენს, აი ეს ჩანაწერი 0-0 წერტილის გარდა ყველგან და ზღვარი პირდაპირ ჩასმით დაიხდება. ერთადერთი პრობლემა აქ გვაქვს ჩვენ 0-0 წერტილში, იმიტომ 0-0 წერტილში მნიშვნელობა არის ერთი სტოლი და ზღვარი უნდა დავთვალოთ ამ გამოსახულების საშუალებით, ამ ფუნქციის საშუალებით და ზღვარიც თუ აღმოჩნდა ერთი სტოლი, აი ამას თუ დაემთხვა. აქ რაც წერია იმას,
ნული ნულ წერტილში მნიშვნელობა ეს არის და ზვარი თუ ამისი დაემთხვა ამას, მაშინ ეს უწყვეტი ფუნქცია იქნება უკვე ნული ნულ წერტილში. დანარჩენ წერტილში როგორც თუ ისედაც უწყვეტობა შევედავთ ადვილად ვიცით და საბოლოო ჯამში აღმოჩნდება მთელს განსაზღვრის არეზე უწყვეტი f ფუნქცია. მაგრამ თუ ეს ზვარი არ არსებობს ნული ნულ წერტილში, ან შეიძლება არსებობს, მაგრამ ერთი სტოლი კი არა ზვარი ცხვია. მაშინ ეს ორმაგი ზღარი ეს ფუნქცია უწყვეტი აღარ იქნება ნული ნულ წერტილში და საბოლოო ჯამში მთლიანობაში წყვეტილი ფუნქცია იქნება. გავიგეთ, მიუხედავად იმისა, რომ სხვა წერტილებში უწყვეტია. ერთ წერტილში მან თუ წყვეტას განიცდის, ფუნქცია წყვეტილია. აი ნახოთ ახლა, აბა ეს ორმაგი ზღარი. აქ უნდა დავთვალოთ ჩვენ ორმაგი ზღარი, არავითარი განმეორებითები იმასთან კავშირი არ აქვს ამას. ორმაგი ზღარი xy მისრაფის ნული ნულ წერტილისკენ აი ამ ფუნქციის 1 მინუს x ხარისხად მინუს ფესვი x კვადრატი პლუს y კვადრატი შევაფარდოთ ფესვი x კვადრატი პლუს y კვადრატთან. ჩვენი მოლოდინია რომ პასუხი გამოვა 1. და ამ შემთხვევაში ფუნქცია აღმოჩნდება უწყვეტი ნული ნულ წერტილში და ზოგადად უწყვეტი ესე იგი სხვა წერტილებში ისედაც ვიცით უწყვეტობა. და თუ ეს ზღარი არ არსებობს ან ნული ან 1 არ არის, მაშინ უწყვეტილი იქნება ეს ფუნქცია. აქ ისევ დაუბრუნდეთ პოლარულ კოორდინატებს. გამოგვადგება რო მისრაფის ნულისკენ. ჩასმის შედეგად 1 მინუს e ხარისხად მინუს რო აქ ეს ფესვი აქ რო კვადრატია, ფესვი რო კვადრატიდან რო. და აქაც იქნება რო. ეს უდრის. აი აქ დავწერ პირდაპირ ლოპიტალის წესით გაწარმოება. აბა ახლა მინუსი არ გამომჩეს, იყავით ყურადღებით. ეს ერთი ნულია, ეს მინუსი, რო e ხარისხად მინუს რო და გამრავლდება მინუს როს წარმოებული მინუს 1. და ქვემოთ როს წარმოებული არის 1, ლოპიტალის ეს. ეხლა ეს ორი მინუსი პლუსია, ნულის ჩასმით ეს 1-ია, e ხარისხად ნული 1-ია და პასუხი არის 1. ამრიგად ზღვარი დაემთხვა მნიშვნელობას, აქაც 1. აქ რომ ზღვარი ცხი დამეწერა 2, 3 ან რაღაცა სხვა. მაშინ ეს წყვეტილი ფუნქცია იქნებოდა, რადგან მნიშვნელობა 1 სტოლია, ეს ფუნქცია არის უწყვეტი, ამიტომ ნული ნულ წერტილში და სხვა წერტილებში ისედაც ვიცი რომ უწყვეტია. მთლიანობაში ყოფილა უწყვეტი ეს მინუს 1 შეძლოთ დაკვაცრავად, ანუ e ხარისხად რთული ფუნქცია, რთული. აქ რომ იყოს პირდაპირ e ხარისხად x, მისი წარმოებული იქნებოდა e ხარისხად x. e ხარისხად რო რომ იყოს, მისი წარმოებული e ხარისხად რო პირდაპირ, მაგრამ მინუს რო რომ წერია, უკვე რთული ფუნქცია და დამატებით მის წარმოებულზე ცუდა გამრავლდეს. აი ამის მიხდეთ? ეხა. კარგით, აბა კიდევ რა კითხვა გაქვთ? ახლა ეს ბოლოტოლობა. ხო, აბა მიდი. ბოლოტოლობა რო კიდე ერთხელ გაიმე. აი აქედან აქეთ? დიახ. ეს ზღარი რომ გვაქვს დასათვლელი, პირველად მოვსინჯე რო ნული ჩავსვი აქ. აქ e ხარისხად ნული 1-ია, რიცხველი ნულია, ნიშნელი ნული. ეს არის განუზრუნველობა ნული ნულთან ვიყენებ ლოპიტალის წესს, მაწარმოებ რიცხვის და ნიშნის. რიცხვის გაწარმოება 1-ის წარმოებული ნულია გაქრა და მინუსი დარჩა წინ ეს და e ხარისხად მინუს როს წარმოებული აი ხედავ აკრაც წელი. ნიშნელი როს წარმოებული 1-ია. და აქ უკვე რო ნული ჩავსვი და პასუხი მივიღე 1. აბა კარგით, სხვა კითხვა? არ არის, კარგი, წავშალეთ. ეხლა ახალგაზრდებო ასეთი მაგალითი. აი f(x,y) ფუნქცია არის ასეთი. x,y შევაფარდოთ x კვადრატს პლუს y კვადრატი კიდევ კვადრატში. როდესაც x კვადრატს პლუს y კვადრატი არ უდრის 0-ს. და არის 0 თუ x კვადრატს პლუს y კვადრატი უდრის 0-ს. ჩვენ გთხოვენ, ვაჩვენოთ, რომ ეს ფუნქცია უწყვეტია, უწყვეტია ცალკეული ცვლადებით f(x,y) უგაცრავად აი აქ აკრიებ. უწყვეტია ცალკეული ცვლადებით, მაგრამ წვეტას განიცდის როგორც ორი ცვლადის ფუნქცია. აი აქ ახლა გამოშემოდის ახალიცნება, უწყვეტობა ცალკეული ცვლადებით. ლაპარაკია ნული ნულ წერტილზე. აი მოდით მე კიდევ ერთხელ
უწყვეტობა x0 y0 წერტილში ნიშნავს ლიმეს xy მისრაფის x0 y0-ისკენ fxy-ისა. უდრის fx0 y0-ის. ეს არის უწყვეტობა როგორც ორი ცვლადის ფუნქციის. აი ამ ჩანაწერს კი ნახეთ x მისრაფის x0-ისკენ f x y0 უდრის fx0 y0-ის. აი ამ ჩანაწერს თუ ადგილი აქვს, ანუ ნახეთ აქ y0 თავიდანვე ჩასმულია ფუნქციაში. ეს არის სინამდვილეში ერთი ცვლადის ფუნქცია და x ცვლადი მისრაფის x0-ისკენ. თუ ეს არსებობს ეს ზღვარი და აი ამ ისტორია, მაშინ ამბობენ რომ f უწყვეტია x0 y0 წერტილში x ცვლადით. ხოლო თუ აი ამ ტოლობას აქვს ადგილი, მაშინ ამბობენ რომ f ფუნქცია უწყვეტია y ცვლადით. შესაძლებელია მოხდეს რომ f იყოს ცალკე უწყვეტი ცალკე x-ით, ცალკე y-ით, მაგრამ ორივე ცვლადი წვეტას განიცდის. ესე იგი, ცალ-ცალკე ცვლადებით უწყვეტობა არ გამოიწვევს ზოგადად უწყვეტობას. ეს დავიმახსოვრეთ. აი ეს მაგალითი და ამ ნომერში დანარჩენი სხვა მაგალითებიც ასეთივია. ამაზე მიუთითებს. ეხლა ჯერ პირველში რარის xy xy0 და x0y რატოა? აი ეს. ეს განმარტებები არის უწყვეტობის განმარტებები ცალკეული ცვლადებით. კერძოდ, ეს არის x ცვლადით განმარტება, აი ამ ტოლობას ნიშნავს. ასე უნდა შემოხდეს. ანუ f ფუნქციაში y0 თავიდანვე ჩავსვათ, რჩება უცნობი x-ი და განვიხილოთ ზღვარი, როცა ახლა x-ი მისრაფის x0-ისკენ და fx0y0 უნდა დაემთხვეს. აქ პირიქით. ეს არის განმარტება უწყვეტობისა ცალკეული ცვლადებით, x ცვლადით და y ცვლადით. მე სწორედ იმას ვამბობ, რომ ჩვენ დავინახავთ, რომ ეს ფუნქცია ცალკეული ცვლადებით უწყვეტია, ამ x და ცვლადი და y-ით. ანუ ეს ტოლობები შესრულდება, მაგრამ ეს აღარ შესრულდება. ეს ამათი შეჯერების შედეგად არ მიიღება, ანუ იმას ვამბობ. ანუ როგორც ორი ცვლადის ფუნქცია წვეტას განიცდის. აბა ვნახოთ, ჯერ შევამოწმოთ, ჯერ მოდი ვნახოთ, როგორც ორი ცვლადის ფუნქცია წვეტილია. გამოვიყენოთ პოლარული კოორდინატები, რო მისრაფის ნულისკენ ჩავსვათ, აქ იქნება რო კვადრატ კოსინუს ფი სინუს ფი. ქვემოთ რო კვადრატია ეს და კიდე კვადრატში რო ხარ ის ხოთი. ეს შეიკვეცება აი ამასთან, აქ კვადრატი იქნება. და რო კვადრატი რო რადგანულისკენ მიდის? ეს წავა უსასრულობისკენ. ეს ზღვარი არის არ არსებობს, არ არსებობს. ამრიგად ორმაგი ზღვარი არ არსებობს, მაშასადამე ფუნქცია არის წვეტილი. დაბლა ჯამი არ იყო და რო მეოთხე ხარისში როგორ არის? აი ნახე დაბლა რა არის? x კვადრატი პლუს y კვადრატი პოლარულ კოორდინატებს რო ჩასვამ, ეს რა მიიქნება, რა იქნება ეს? რო კვადრატ სინუს კვადრატი. ხო და რო კვადრატი ხო გავაქვს ჩელებს გარე და სინუს კვადრატ ფი პლუს კოსინუს კვადრატი ხო ერთია. უკვე ერთია. კი, მაგრამ როზე კვადრატი არა 4 გიწერიათ და. ხო და კიდე კვადრატია გარედან. აა, კიდე არის ხო. ხო, აი კვადრატი კიდე კვადრატია. ამრიგად რო ხარისხად 4-ია და ეს ორმაგი ზღვარი არ არსებობს. იმიტომ რომ აქ შეკვეცის მერე რო კვადრატი რჩება და რო ხო ნულისკენ მიდის. დიახ და ეს უსასრულობისკენ წავა, ნიშნული ნულისკენ მიდის, წილადი წავა უსასრულობისკენ. ხან ნული იქნება სხვათაშორის, თუ ფი ისეთი არ ვეს ნულია პირდაპირ განულდება, მაგრამ თუ ფი ნული არ არის, თუ ეს ნული არ არის, მაშინ უსასრულობა იქნება. ანუ არანაირი არ არსებობს ეს ორმაგი ზღვარი. ამრიგად ეს ფუნქცია წვეტილი. როგორც ორი ცვლადის ფუნქცია წვეტას განიცდის, იმიტომ ორმაგი ზღვარი უნდა არსებობდეს და თან მნიშვნელობის ტოლი. თვითონ ეს უკვე არ არსებობს და ამის ტოლი როგორ გაიქნება? ვერ იქნება. ამიტომ წვეტილია. აბა ახლა ნახოთ უწყვეტობა. გაცავოთ. იქ რო ხარისხად 4 ზღვარზე ორიან ხარისხში წერია. კი, კი. აბა 4 რო კვადრატა რო შევკვეცე, დარჩა ქვემოთ რო კვადრატი. ო, გავიგეთ. ია. ეხლა ნახოთ ცალკეული ცვლადებით უწყვეტობა. წერტილი x0y0 არის 0-0 წერტილი. ამიტომ აქ ჯერ x-ი, აქ პოლარული კოორდინატები არ გვიდა, ეგ თუ ეს ერთი ცვლადზე დაიყვანება პირდაპირ.
x იმის რაფის ნულისკენ f ფუნქციაში უნდა ჩავსვა y-ი ნული პირდაპირ fx ნული მექნება აქ ეს უდრის ახლა ნახეთ აქ რომ ჩვენ x-ის ან y-ის ადგილას ნული ჩავწეროთ პირდაპირ განულდება ეს იმიტომ x ეს მრიცხველი ნულია და ქვემოთ x კვადრატი დარჩება ნული გაყოფილი x კვადრატზე არის ნული ესე იგი ეს ნულია და ნულის ზღვარი ნულია ანალოგიურად ლიმეს y-ი მის რაფის ნულისკენ f ნული y-ი ესეც არის ნული ამრიგად და ეს არის ამავე დროს f ნული ნული f ნული ეს უდრის f ნული ნულს ამრიგად ეს ფუნქცია ცალკე უნიცვლადებით უწყვეტია იმიტომ ეს ტოლობები სრულდება ხოლო როგორც უნიცვლადის ფუნქცია აღმოჩნდა წვეტი ამრიგად ცალკეული ცვლადებით უწყვეტობა არ გვაძლევს გარანტიას, რომ როგორც ცვლადის ფუნქცია იქნება უწყვეტი. ის შეიძლება იყოს წვეტილი, როგორც ცვლადის ფუნქცია. მაგრამ ცალკეული ცვლადებით არის უწყვეტი. გავიაზრეთ? აბა, საბოლოო წვეტილია თუ უწყვეტი? ფუნქცია წვეტილია. აი, როცა ამბობენ ფუნქცია წვეტილია, იგულისხმება ორ როგორც ორი ცვლადის ფუნქცია, წვეტილია. მაგრამ ცალკეული ცვლადებით, ცალკე x ცვლადებით და ცალკე y ცვლადებით, რომლის განმარტებები აქ გვაქვს აი ამ ტოლობებში, უწყვეტია. x ცვლადით უწყვეტობა ზოგადად უწყვეტობას არ ნიშნავს, ესე იგი. y ცვლადი ანუ შევჯერდით კიდევ ერთხელ გავიმეორებ ცალკეული ცვლადებით უწყვეტობა არ ნიშნავს რომ როგორც ორი ცვლადის ფუნქცია ანუ ზოგადად ფუნქცია იქნება უწყვეტი. ხო, აი ამით ეს ნაწილი უკვე უნდა გადავიდე მიმართულ წარმოებაზე. ახლა კითხვები თუ რამე გაქვთ კიდევ ახალგაზრდებო აი ამ ნაწილში დამისვით. ჩვენ სადღაც 10 წუთი გვაქვს კიდევ დრო შესვენებამდე და მე უკვე უნდა დავიწყო მიმართული წარმოება. აბა, კითხვები არის რამე. ეს ბოლო ნაწილი გავიგეთ კარგად. ესე იგი უწყვეტობა და უწყვეტობა ცალკეული ცვლადებით, x ცვლადით და y ცვლადით. თუ x ცვლადით უწყვეტია და ცალკე y ცვლადით უწყვეტია რაიმე წერტილში. ეგ ჯერ კიდევ არ ნიშნავს, რომ იქნება ზოგადად უწყვეტი, ანუ უწყვეტი იქნება როგორც ორი ცვლადის ფუნქცია. და ეს მაგალითი ბოლოს რაც განვიხილე ბოლო ნომერში აქ დავალებების ბოლო ნომერში ამაზია სულ მაგალითები. აბა მოდი აი ერთ ჩავთოთ კონსპექტი. აი ამ 4-ვე მაგალითი, აი ნახეთ სათაურში. აჩვენეთ რომ შემდეგი ფუნქციები ნულის წერტილში უწყვეტია ცალ-ცალკე ცვლადების მიმართ. მაგრამ განიცდის შედას როგორც ორი ცვლადის ფუნქცია. ანუ ზოგადად ფუნქცია არის წვეტი. თუმცა აღმოჩნდა x ცვლადით უწყვეტი y ცვლადით უწყვეტი. მას თავისი განმარტებები აქვს, ის განმარტებები წეგან დაგიწერე. ახლა აქ მიმართული წარმოებული, აი ეს გავიაროთ, აქ დავალებები ნახოთ სად არის. აი აქედან იწყება დავალებები. პირველი ნომერი ეხება მიმართული წარმოებულების დათვლას ვექტორების გასწვრივ, მათ შორის საბაზისო ვექტორების გასწვრივ. მე დღეს ლექციაზე ნიმუში გაგირჩიეთ. აი ამ ნაწილზე, ამიტომ ამ ნაწილზე იმუშავებთ თქვენ თვითონ იმ ნიმუშის მიხედვით, მიმართული აქ ზღვის გამოყენებით უნდა დათვალოთ. აი აქ უკვე საბაზისო ვექტორებია, საბაზისო ვექტორების გასწვრივ დათვლით ზღვის გამოყენებით წარმოებულს.
იახთა მე ახლა პირველი და მეორე რიგის კერძოწარმოებლები მოკლე იმას გავაკეთე მიმოხილვას რომ დავალებაში ესე იგი თქვენი დავალება დღეს იქნება წინა პარაგრაფი და რაც დარჩა იქ სხვარზე და უწყვეტობაზე და ამ ახალი დავალებებიდან აქ სამუშაო პრაქტიკული ბევრია უკვე და გირჩევთ ახალგაზრდებო სახლში იმუშაოთ წარმოებული გაიხსენოთ კერძოწარმოებლების დათვლისას გამოიყენოთ და კარგად აზრიანად ვიმუშაოთ სახლში იმიტომ ამას პრაქტიკა სჭირდება ისე გამოცდაზე გაგიჭირდება აი ამ ნაწილის სახში გაქვთ ყველა პირობა სახში იმუშავეთ გაწარმოებები აღიდგინეთ გაიხსენეთ მე ნიმუშები გარჩეული მაქვს აი ლექცია მთხევანდელი ხო გაქვთ ჩანაწერი კიდევ ერთხელ გადახედეთ ჩანაწერი აი YouTube-ზე დებენ იმ ჩანაწერებს და იქ ნახეთ არის ყველაფერი ახსნილი საფუძვლიანად მაგალითია გარჩეული მიმართული წარმოებული როგორ დავთვალოთ იმის ნიმუშად ლიმესის გამოყენებით ცურის გამოყენებით იმის მსგავსად შეგიძლიათ ეს მაგალითები ყველგან გაარჩიოთ აი აქ ახლა სკალარული ნამრავლი სადაც არის და ნორმა გამოყენებული ჩანაწერებში ჯერ მოახდინეთ გარდაქმნა აი ნორმის კვადრატი რას ნიშნავს მისი კოორდინატების კვადრატების ჯამიდან ფესვი სკალარული ნამრავლი შესაბამისი კოორდინატების ნამრავლი ანუ კოორდინატების გამოყენებით ჩაწერეთ ესენი და მერე ჩოლობრივ გა აი ახლა მე უნდა აღიხსნათ უკვე პირველი და მეორე რიგის კერძოწარმოებლებში რა იყოს ამრიგად ახლა დაფას ჩავთავ მოგისმინოთ შემდეგი აბა მაქვს ორი ცვლადის ფუნქცია z უდრის fx-ი გვაქვს აი ასე აღვნიშნოთ ორი ცვლადის ფუნქციისთვის ახალგაზრდებო მე მაქვს ჩანაწერები კერძო წარმოებულებისთვის ასეთი f'x-ი და იგივე df dx x y-ზე. ეს ტოლფასი ჩანაწერებია. კონსპექტს როცა კითხულობთ, ან ამ სახით წერია ხოლმე კერძოწარმოებული, ან ამ სახით. თქვენც როცა გთხოვენ კერძოწარმოებულს, უნდა შეგეძლოთ წაკითხო, მაგრამ ჩაწერისას კიდე ამ სახით, კიდე ამ სახით გავა. f'y xy ეს არის df dy xy-ზე. ეს არ გეგონოთ რამე ფორმულები. აქ უბრალოდ აღნიშნები ეს და ეს ერთი და იგივეა ის ანა თქვა. ეხლა ფუნქცია თუ არის f(x) ამას აი ამ ორ ჩანაწერს ქვია პირველი რიგის კერძო წარმოებული. ნუ პირდაპირ კერძო წარმოებული, მაგრამ ზოგჯერ რომელი რიგის ხალხს უსვამენ პირველი რიგის. უკვე პირველი რიგის რადგან ვახსენე, გიჩნდებათ მოსაზრება, რომ კიდევ ალბათ მეორე რიგის არსებობს მესამე რიგის დაშა. ახლა რა არის მეორე რიგის კერძო წარმოებულები? ნახეთ. აი ეს f(x) f'(x) და f'(y) რომ გამოთვლით, ისევ რაღაც ფუნქციებია ორი ცვლადის. მე მაგალითისათვის დავწერ z უდრის, აი ან მოდი ასე f(x)y უდრის. f(x)y აი მაგალითად ასეთი 4x კუბი y კვადრატი რა იქნება f'x-ი? აქ მოკლედ არგუმენტის გარეშე დავწერ ხოლმე ხანდახან. გაწერმება x-ით ხდება, აქ ნამრავლი რადგან არის y-ი მუდმივი, y კვადრატი პირდაპირ 4 მუდმივად დარჩება. 3 წინ გადავა და 12 x კვადრატი. და f'y რა იქნება? f'y იქნება ამ შემთხვევაში 2. x-ი მუდმივია, 4 8 x კუბი y აი ამ ესენი არიან პირველი რიგის წარმოებლები, მაგრამ როგორც ხედავთ ახალგაზრდებო, ეს ისევ ფუნქციებია ორი ცვლადის ერთი ცვლადის. ამიტომ აზრი აქვს კიდევ ერთხელ გაწარმოებას. ამიტომ ნაკლია ხო კვადრატი. რა არის? კუბი. აი აქ y-ით გავწერვა ბოდიში, აქ შეცდომა, სწორი შენიშვნა, აქ უნდა კუბი და y-ი სწორად წერია. ხო, ესე იგი, აი ნახეთ ახლა ჩანაწერი აზრი აქვს აი ამ სიდიდეს, f'xy. ეს მეორე რიგის წარმოებული ისევ x-ულადი.
ორივეჯერ x სულადით მოხდა გაწარმება, აი ინდექსი x x. აი ამ ტერმინებში ეს ასე იწერება d კვადრატ f dx კვადრატ. xy წერტილში. ეს იქნება 24xy კვადრატი. აი ახლა ვნახოთ ეგ რა არის ჩვენს მაგალითში f2*xx ნიშნავს რომ x-ით გაწარმებული აი ეს. კიდევ ერთხელ x-ით უნდა გაწარმოს. 2 წინ გადავა 24xy კვადრატი. ხოლო აი ეს ჩანაწერი f2*xy ნიშნავს რომ x-ით გაწარმოებული ახლა უნდა გაწარმოვდეს y-ით. აი ესე იგი d კვადრატი f აქ ნახე ასე ვწერ d ჯერ x ასე უკუღმა იკითხება მე y dx dy კვადრატი მეორე რიგის წარმებული რა მაგიტო როგორ d-თან კვადრატი რატო უნდა მეორე რიგის წარმებული აი ეს კი ბატონო დავაზუსტოთ ამ ჩანაწერთან დაკავშირებული აი აქ ორი შტრიხი მიუთითებს მეორე რიგის წარმებულს ორივე ჯერ x ვლადით. იკითხება მარცხნიდან მარჯვნივ, ჯერ x-ით, მერე ისევ x. აი ეს ჩანაწერი უთითებს მეორე რიგის წარმოებულს. დიფერენციალის ტერმინებში ეს, მაგრამ აი ეს მეორე რიგის. ქვემოთ ორივე ჯერ dx კვადრატი რომ არის, ეგ იგივე რაც dx-ი dx-ი, ანუ აბოკლედ ასე წერთ dx კვადრატი. აქ მიღებულია ასე და აქ მიღებულია ასე და წერთ. კლასიკურია ეს და არ ვშვით ახლა ამას ჩვენ შუაზე არ ვაყენებთ როგორც კლასიკურად მოდის ეს რა ახლა შეიძლება მკითხო რატომ აქ არ არის კვადრატი და აქ არის ეს მიღებული ასე აი აქ ასეა მიღებული ჯერ x-ი მერე y-ი თუმცა არის საწინააღმდეგო ჩანაწერიც x აქ ეწერენ y-ს აქეთ მაგრამ ჩვენ ასე ვიცოდეთ x-y ცვლადია აქა ორი ცვლადის ეს მიუთითებს რომ მეორე რიგის წარმოებული აქ მიუთითებს ცვლადები რათან მიმდინარეობს მარჯვნიდან მარცხნივ იკითხება. აი აქ მე ასე გავაკეთებ მიმართულებას, ჯერ x-ით და მიღებული y-ით. გავიგეთ? აბა გავაკეთოთ ახლა ვიპოვოთ ამ შემთხვევაში f2*xy რა იქნება? x-ით გაწარმოებული ახლა ეს 24x კვადრატ y. რამდენი? 24x კვადრატ y. ორია. აბა რა იქნება ახლა f2*yx-ი? ანუ აქ ვერ გავიგე 24x კვადრატი იქნება. ის იქნება. მოიცადე ჯერ რა ვერ გავიგე აბა გაიმეორეთ? ანუ x-ით გაწარმოებულს y-ით ვაწარმოებ თუ როგორ? ხო, აბა აი ეს ჩანაწერი მაგას ნიშნავს, აი ეს. ეს ნიშნავს რომ ფუნქცია f-ის საწყისი ფუნქცია ჯერ გაწარმოებულია x-ლადი და მიღებული y-ლადი. ამას ნიშნავს ეს ჩანაწერი. აი ეს ჩანაწერი რას ნიშნავს აბა შენ მითხარი ახლა? აი ეს ჩანაწერი? ან ჯერ y-ია გაწარმოებული და შემდეგ მიღებული y-ით რო გააწარმე, რაც მი ის არის გაწარმოებული x-ი. და ახლა და ისე ესენი ტოლი ხო იქნება ბატონო გივი ყოველთვის. აი ძალიან მაგარი კითხვა დასვი ახლა შენ. აქ ყოველ შემთხვევაში ამხედავ რო ტოლია. აბა ნახოთ y-ით გაწარმოებული ესე იგი x-ით ახლა ეს სამი წინ გადავა 24 მოაკლდება 1 y კვადრატ y. როგორც დავინახეთ ტოლია. ახლა მე რომ დაგისვა კითხვა აი ბოლოს ვინც თქვა ეს რომ აბა იპოვი თუ არა ფუნქციას რომლისთვისაც ესენი ტოლი არ იქნება. აბა როგორ ფიქრობთ ასეთი ფუნქცია არსებობს? არა მგონი. არსებობს. დაიმდენის. მე მგონი თქვენს კონსპექტშიც მაქვს ეგ მაგალითი სადღაც იქითკენ მოგვიანებით მოყანილი. ერთი სიტყვით გვაქვს ასეთი სიტუაცია. ახლა სამწუხაროდ ლექცია იწურება, აქ მოვრჩები, შემდეგ ლექციაზე ისევ გავიმეორე, მაგრამ ახლა ცნობის მოყარება რომ დავაკმაყოფილო თქვენი ვიტყვი რომ ძირითადი ელემენტარული ფუნქციებისთვის ეს თვისება ძალაშია. ამ გაწარმოების თანმიმდევრობას არ აქვს მნიშვნელობა f2*xy ხოიცა მოიცა ევრო ჩქარობ უფრო ცუდად გამოდის ჩანაწერი. მოჩქარეს მოუგვიანდეს ასე. xy უდრის f2*yx. აი ეს პირობა, ანუ გაწარმოების თანმიმდევრობას არ აქვს ჯერ x-ით გააწარმოდა მიღებულ y-ით. სულ სხვა ფუნქციებია. ნახეთ x-ით გაწარმოებული სხვა არის y-ით გაწარმოებული სხვა. ახლა ამას y-ით რო აწარმოებ და ამას x-ით ერთი და იგივე იქნება თუ არა ამაზე ასაუბრ. თუ ფუნქციები ელემენტარული ფორმით აი ასეთი ფორმულებით რომლებიც უწყვეტობის თვისებას ინარჩუნებენ გაწარმოების მერეც
ანუ ეს მეორე რიგის არგუმენტები თუ უცხეთები არიან. ამის შესახებ არის შვარცის თეორემა, ეგრეთ წოდებული შერეული გაწარმოების შერეული წარმოებლების, ამათ შერეული წარმოებლები ქვია ტოლობის შესახებ. შვარცის თეორემა გვეუბნება, თუ გაწარმოების მიღებული ფუნქციები ისე უცხეთები არიან, ტოლობა შედგება. მაგრამ თუ უცხეთობისთვისება დაიკარგა გაწარმოების მერე, ასეც ხდება ზოგიერთი ფუნქციისთვის, ტოლობა შეიძლება აღარ ხდეს. ამ ყოველთვის არ არის სწორი, თუმცა აი ესე ზეპირად პოლინომებს რო დაწერთ, თქვენ აუცილებლად შედგება ეს ტოლობა, იმიტომ რომ ისინი უცხეთობას ინარჩუნებენ გაწარმოების მერეც. გავიგეთ? ასე რომ უცხეთობა თუ შენარჩუნდა, შვარცის თეორემა გვეუბნება, აი მე თვითონ იმ წარმოებულებში რომლებსაც ვადარებთ ერთმანეთს, უცხეთები თუ არიან, ესე იგი ტოლობა შედგება. გვექნება შეიძლება კიდე ცალკე საკითხია ხო ეს ყურები რო გავაწარმოებთ მაგრამ თიშავთ ლაპარაკი დაწყებული გაქვთ პირველი სიტყვა არ მესმის ხოლმე აბა გაი მეორე ანუ ხო გავაწარმოებთ ამას და მაგისი უწყვეტობის საკითხის დადგენა რო გინდა ეგ ხო ცალკე ზღურებით და ხმასაც ხო მართალია სწორი შენიშნა მაგრამ აი როცა პოლინომები გაქვთ ან სინუსი კოსინუსი პირდაპირ ერთი ფორმულით როცა ამოცემა იქ გვინდა ახლა მაგალითად აი ეს რომელი წერტილშია უცხეთი შეიძლება ეს კითხვა დავსვა? კითხვა რა კი შეიძლება დავსვა, მაგრამ შემოწმება უნდა? ეს პოლინომია ყველა წერტილშია უცხეთი. ებდო ზღარს პირდაპირ ჩასმით ხო ვიცი? აი ზღარი ახლა რაიმე წერტილში რო გითხრათ ამ ფუნქციის როგორ გამოვიდა? დავსვათ პირდაპირ. პრობლემა არანაირი არ არის. ელემენტარული ფუნქციები როგორებიცა პოლინომები, ხარის ზოგადად ხარისხოვანი ფუნქციები. ტრიგონომეტრიული, ლოგარითმული, მათი ჯამი ნაბრავლის ხოვობა, სადაც აზრი შენარჩუნებულია გამოსახულების, უაზრობა, აი მაგალითად ნიშნელში თუა 0 მიიღება, არ ვაწყობს უკვე. აი აზრი სადაც აქვს, იქ უცხეთებიც არიან, ეს ელემენტარული ფუნქციები, ერთ ცულაჭიც ასე იყო და მრავალ ცულაჭიც ასე. ამიტომ მაგრამ აი ეს მე რომელიც გითხარით მაგალითი, აბა კოსპექტში მე მოჭრიკეთ, სადღაც მოგვიანებით შეგხვდებათ ეგეთი მაგალითი, მე მგონი თქვენთან მაქვს ეგ მაგალითი განხილული ჩვენს კოსპექტში, იქ არის უბანუბან შედგენილი ფუნქცია. იქ უკვე ხელოვნურობა გვაქვს, ის აღმოჩნდება ზუსტად ისეთი, რომელიცაც ეს ფისება ძალაში არ არის რომელიღაც წერტილში. შეიძლება ერთ წერტილში სწორი იყოს და მეორეში არ იყოს სწორი, ხო? ესე შესაძლოა. ახლა მე აქ არ დამიწერი ახალგაზრდებო ბარე მამასაც დავწერ და დავასრულებ. ცოტა კი გამიგრძელდა აქ თქვენთან, მაგრამ არა უშავს. აი კიდევ ერთი ჩანაწერი დავწეროთ აქ, აი ამას წავშლი, ამას. აი ეს რას ხნავს აბა? აი ეს ბარემ რომ სულ ყოფილად იყოს ეს მოწოდებული f^y y. იგივე d კვადრატ f dy კვადრატი. რას ნიშნავს ეს? y-ის მეორე წარმოებული. აბრიგა საბოლოოდ მაქვს ორი ცვლადის შემთხვევაში f'x და f'y პირველი რიგის წარმოებულები ორი ცვლადი და f2xx f2xy f2yx რომელიც ხშირად დაემთხვა ამას აა გაწარმოების თანმიმდევრობა სხვადასხვა და f2yy ოთხი ცალია. აბა სამი ცვლადის ფუნქციისთვის პირველი რიგის რამდენი იქნება და მეორე რიგის რამდენი? აა პირველი რიგის 3 იქნება, არა 3. 3, ცხადია, x-ი, y-ი დედით. და მეორე რიგისაც 3, x, y, y დედით და x დედით. როგორ რა თქმა უნდა შეიძლება არ იქნება? y-ი x-ი იქნება. ან ხო, ხო. რამდენი იქნება? 6. იქნება 9, იმ 9-დან 2-2 3 წვილი ტოლები იქნება და გამოვა განსხვავებული საზოგადოდ 6. ესე იგი xx xy xz yx yy yz zx ეს არის სინამდვილეში სამგანზომილებიანი მატრიცა. აი ნახე xx აღარ დავწერე ახლა f-ს xy xz ეს ეს მატრიცა ხო? ბატონო ეს მატრიცა ესა ხო? რისი მატ ხო ისა იაკობის მატრიცა თუ რა მატრიცა? ჰესის მატრიცა. აა ხო მაგ სახელით. ხო ეს არის კი მეორე რიგის წარმოებულები. საზოგადოდ n ცვლადის ფუნქციისთვის n-ზე მატრიცა. მაგას იაკობის ხო წარმოებულებისთვის იაკობის მატრიცას ვეძახით ჩვენ იმაში ანალიზში ამას. იქ ჰესის მატრიცა კიდევ სხვა რაღაც შინაარსია შეიძლება. ყოველ შემთხვევაში წარმოებულებით მიღებული მატრიცა ეს არის.
x x x y x z y x y y y z აქედა რომლებია ტოლი? აი x y და y x x z და z x თუ ფუნქცია უწყვეტობის თვისებას ინარჩუნებს გაწარმოების მერეც z y z და z y აი ეს ანუ განსხვავებული რამდენი დარჩება ამ ცხრიდან კარგი თახალგაზრდებო ეხლა თქვენი დავალება იქნება კიდევ ერთხელ რომ გავიაზროთ ეს და მოვრჩები თქვენთან აი ეს ესე იგი აი ნახეთ აქ აქ არის იპოვეთ პირველი და მეორე რიგის კერძარმებულები პირველი რიგის მეორე რიგის ბევრია სამუშაო როგორც უკვე ნახეთ ბევრია გასაწარმებელი ფუნქციები არის 2 ცვლადის და 3 ცვლადი. 3 ცვლადისა მეორე რიგის უკვე 9 არის, საიდანაც 3 ცვლი დაემთხვევა ერთმანეთს. აი დავალებაზე, აი ახანდე 1-ის 8 ნომრის ჩათვლი. ძალიან გთხოვთ ეს ყურადღებით მოვექციოთ, მოვექცეთ და შემდეგ მეცადინეობაზე მითხარით რა ტიპის პრობლემები გაქვთ. აი თქვენ თუ ამას გააკონტროლებთ ყველაფერს, ბოლოს არანაირი პრობლემა უკვე აღარ გექნება. რა გიჭირთ რა ვერ ნუ დაგეხმაროთ იმის გარჩევაში. აი სანამ ახლა ამ კერძო წარმოებლებზე ვიმუშავებ. მერე სხვა თემები წამოვა, ამის დრო აღარ გვექნება. ამიტომ შემდეგი მეცადინეობის ფარგლებში კიდევ ეს კვირა და ის კვირა ამაზე მაქსიმალურად თქვენ ამისთვის კარგად გაიხსენეთ ერთი ცვლადის შემთხვევაში, რაც გაქვთ ნასწავლი გაწარმოების წესები და ფორმა. ბატონო გივი. სილაბუსზე მინდა რომ კითხოთ, დაიდება სილაბუსი? სილაბუსი გიდევთ, კარგი დევთ. ხო, ძველია, ძველი სილაბუსი არ არის? ხო, ძველი სილაბუსია და იმ სილაბუსს მიუყვებით ჩვენ ჯერჯერობით და ახალი ცვლილებები მე ამ შესახებ გითხარით თავიდანვე რა მე ამ ახალ რაღაც თემები იქნება ჩამატებული. მაგ სილაბუსს მოგცემთ კი, მე შესწორებულს მე ახლა არა მაქვს ბოლო ეტაპზე დავდებ კი ამას. ჯერჯერობით მე რასაც ვკითხულობ ძველი სილაბუსი არის და მიუყვებით იმას. რამე პრობლემა არის? ის ძველი სილაბუსი, ძველი კი არა, მიმდინარეთ რაც გიდებთ ამჯერა, ჯერჯერობით ის არის. ის საკითხები, რასაც დამატებით მომიწევს განხილვა, რა დამატებით საკითხებს განხილვა, იმას მოგაწვდით მე იმ სილაბუს იმის მიხედვით შევასრულოთ. ამ ეტაპზე არ არის. გავიგეთ? დიახ, კარგი. ჯერჯერობით მუშაობის პროცესში სარგებლობთ იმ სილაბუსით, რაც დევს. ახლა პრობლემა რა არის იცი თქვენთან? იქ საკითხები ზოგიერთ იქ რაც სჭირდება იმ კომპლექსური და რაღაც თემები რომ განვიხილოთ. ალგებრაში ზოგს ნასწავლიას იქ ზოგს გავლილი აქვს ალგებრა, ზოგს არა. აი ახლა თქვენ ალგებრა ზოგი პარალელურად გადიხართ, ხო? არ მაგრამ ისეთიც არის ნაკადი. აქ გათვლილი იყო თავის დროზე ასე რომ ეს მეორე სემესტრი ალგებრა უნდა ყოფილიყო და მესამე სემესტრი უნდა ყოფილიყო ესაგან. ახლა პირველ კურსელებსაც აქვს ნაწილს არჩეული და ну რაღაცნაირად ერთ ციკლ დავაბალანსების ამ ახალ თემებს რომ პრობლემა არ შეექმნათ იქ ალგებრის საკითხების გავლელობის გამო იმ მომენტში. კარგი, ისიც იქნება ამ კითხვებს რა უნდა გასაგებ და რა არა. ანუ როგორ ახალგაზრდებო მაგაზე აი სილაბუსი სამწუხაროდ ის სილაბუსი სხვა ტიპითა უფრო ასე ვთქვათ მოკლესი ვარიანტია სილაბუსის როგორც კალკულში ქონდა ესეთი არ არის ესეთი სილაბუსები გაქვთ თქვენ სხვა საგნებში ახლა ინფორმატიკის იმის მიხედვით და როგორც ინფორმატიკის მიმართულების ტიპის სილაბუსი ისია და იქ მითითებული არ არის რა დამტკიცებით რა დაუმტკიცებლად ამიტომ ვიცოდეთ აქ დამტკიცებები საზოგადოდ ცოტა ამიტომ კონსპექტ მე ფაქტიურად ყველაფერს გაძლევ კონსპექტში რაც გიწერიათ დამტკიცებით ის ყველაფერი უნდა ვიცოდეთ დამტკიცებით ასეთი ფლიანობაში გაცილებით ცოტაა ვიდრე ეს იყო კალკულში. მასალაც ნაკლებია, სალექციო 80 გვერდია სული იმ კურსი, ჯერ იმას დაემატება რაღაცეები მართალია, მაგრამ მე იმის მასალასაც მოგაწოდეთ. მაგრამ აი როცა დავამატები ბოლო ლექციები იქნება რამდენიმე ბოლო ნაწილში. ჯერ აი ეს კერძო წარმოებულები დიფერენციალი მატრიცა იაკობის ესენი და გავიარო, იმიტომ იქ ჭირდება ეგ საკითხი. იახ ესენი უნდა გავიაროთ, მე რომ ჩავამატებთ, იმის იმასაც მოგაწოდეთ, მაგრამ რაც არის ფლიანობაში, იქ დამტკიცებით ახალი ფაქტიურად არაფერი არ იქნება, რაც კონსპექტში არ აკავთ. იქ იქნება ძირითადად მეთოდები, დაფლის მეთოდები ახსნილი. და აი აქ რაც გააქვთ ეს კონსპექტში, ეს ყველაფერი უნდა გჭირდებათ, რა უნდა ვიცოთ. ბევრი არის. შესაძლებელია ჩამონათვალი მაინც რომ გავაკეთოთ დაფლის მეთოდები. და რა აღარ კონსპექტი წინ არა გაქვთ ადიკი და დათვალი. ხო, მაგრამ ისე უფრო ადვილია.
შეგვიძლია კი ბატონო ბოლოს კონსულტაციას მე ჩაგიტარე ცალკე დროს გამოვხოთ და იქ შეგვიძლიეს გავაკეთოთ ლექციის დროს მაგ არ მექნება მაგის საშუალება ანუ სილაბუსში დაამატოთ მარტო ჩამონათვალი მე არა სილაბუსში ჩავმატო კარგი თვეცდები იქ დამტკიცებებს მიუთითებ მე ამას გავაკეთებ ბოლოსთვის წინა საგამოცდოდ გეკნებათ აუცილებლად მე ჯერ ველოდები აი რასაკითხების დამატებით წაკითხვაც მომიწევს იმის ჩამონათვალს გავაკეთებ და ჩავამატებ იმას კარგით კიდევ აბა კითხვა არის რამე მე 5 წუთი გადამიწდა შეიძლება შემდეგი ჯგუფის სტუდენტები არიან ჩართული თუ როგორ არის არ ვიცი მე გავთიშავ ახლა თავიდან ჩავერთვები და ჩაერთ ამ ჯგუფში ვინც არის ისინი ჩაერთო კარგით ნახვამდის კარგად ნახვამდის